მოგესალმებით კიდევ ერთხელ გამოვძელოთ ჩვენი საუბარი საღვთო ისტორიის შესახებ, რომელიც ძველი აღთქმის წიგნებში ასახული ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვართ სწორედ. ჩვენ წინა შეხვედრაზე ვსაუბრობდით იმ სეფრის ჩოლოვან მოვლენაზე, როგორიც გახდათ აბრამის წიაღში, აბრამის ოჯახში უფრო სწორედ ვაჟის დაბადება, დაიბადა ისმაელი და რამდენჯერმე მომიწევს ამისხა, მაგრამ ახლაც ვიტყვი, ეპოქალური სულიდან გამომდინარე, იმდროინდელი ესე იგი დამოკიდებულებიდან გამომდინარე, ნიშნეულია ის, რომ ახალშობილი წული, ანუ ახალშობილი ვაჟი არ აქვს მნიშვნელობა ეს ვისთან და როგორ თავისავაცხადი იგულისხმება ზედა სოციალურ ფენა და არა მონამხრევლების ფენა. ახალშობილი ვაჟი პოტენციურად გააზრებულია როგორც მამამთავარი, რაღაცა ტომის, რაღაცა ბოთქმის, რაღაცა გვარის მამამთავარი. საკითხის მეორე მხარეა ის, რამდენად მრავალრიცხოვანი იქნება, რამდენად დღეგრძელი იქნება, რამდენად მრავალწლოვანი იქნება და რამდენად მოიკიდებს ფერს რაიმე სამკუთხედელზე. მაგრამ ვაჟი, ახალშობილი ვაჟი ამათ არის გაგებული. მით უმეტეს აბრაამის ოჯახში იქნება ეს ასე წარმოდგენილი. ჩვენ ამის შესახებ უკვე ვისაუბრეთ, ვინაიდან აბრაამს, მიუხედავად იმისა, რომ სარას გარკვეული კონფლიქტი უჩნდება თავის ხევალ ქალთან და ზოგადად ამ მდგომარეობის შეგუებას ის ბოლომდე ვერ ითავისებს, მიუხედავად ამისა, ისმაელი მოაზრებულია იმად, რომელმაც უნდა იმემკვიდრეოს მთელი ის კურთხევა, რომელიც კურთხევაც აბრაამის წრე ოჯახშია გაცხადებული. ამას ცოტა მოგვიანებით აბრაამი კიდევ ერთხელ დაადასტურებს თავის ამოლოდის და ძალიან საინტერესო წარიმართება აი ეს თხრობა. ახლა ჩვენ რაღაც აზრით შევეხეთ, ძალიან მოკლედ შევეხოთ იმას, ასე ჩვენ წინა ლექციაზე უკვე ვისაუბრეთ, ჩვენ გაგახსენებ თქვენ წინა ლექციაზე ღმერთმა აღთქმა, როგორ დაუდო აბრაამს, რომ დახლეჩა ცხოველები და ცეცხლით გაიარა აი დახლეჩა ცხოველებს შორის და ჩვენ ვთქვით, რომ შემდგომ ესე იგი აბრაამ ამ დახლეჩა ცხოველებს შორის არ გაიარა და ამ დახლეჩა ცხოველებს შორის გავლის მაგივრად დაწესდა, საპირწონედ დაწესდა წინადაცვეთა და ისoret აი ახლა ისმაელის შობის შემდგომ, როდესაც ისმაელი 13 წლის არის, წინადაცვეთა დაწესდება ახლა, ანუ 13 წელია გასული იმ წინა გამოცხადებასა და ამ გამოცხადებას შორის, რომელსაც ახლა შევეხები და აი ეს წინადაცვეთა წარმოდგენილია აბრაამის წიაღში, აბრაამის ოჯახში, როგორც აღთქმაში, ანუ ხელშეკრულებაში, ანუ აი ამ კონტრაქტში თანამონაწილეობა, ანუ აბრაამის შემდგომ რომ უნდა წინა დაიწყოს აბრაამის ყოველმა მკვიდრმა ვაჟის ასაკში, გულისხმობს არა რაღაცა სხეული და რაღაცა ხორცის წარკვეთას ან და რაღაცა ქირურგიულ ოპერაციას, არამედ ამ გულისხმობს რომ აბრაამთან ერთად თანაკონტრაქტორი ხდება ღმერთთან, აი იმ პირობებში და რა პირობებზეც საუბარი იყო. შეგახსენებთ, რა პირობებზეა საუბარი? უცინეს ყოველსა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ აბრაამის მოთხვიდან გამოვა ვიღაცა, რომელსაც განას ქვეყნირების ყველა მოდმა, ყველა ტომი იქნება კურთხეული, ეს მესიანური ნაწილი და მარადიული ნაწილი აბრაამთან დადებული ხელშეკრულებისა. ამის შემდგომ მოდის ისტორიული მხარე, რომ აბრაამი გამრავლდება, მისი მოდგმა უცხო ხალხის მონობაში იქნება, ღმერთი ძლიერი ხელით გამოიყვანს და ამ ხალხს დარჯის და აი თავის ხალხს შემოიყვანს და დაასახლებს ამიწაზე, ანუ შეუქმნის რაღაც სახელმწიფოებრივ იმას, რა ქვია, ელემენტს. შესაბამისად, ეს არის ღმერთის მხრიდან დადებული პირობა, ანუ კონტრაქტის კონტრაქტორი, ერთ-ერთი კონტრაქტორი მხარე ამ პირობას დებს, ხოლო მეორე მხარე, ანუ აბრაამის მხარე დებს პირობას, რომ მას არ შეეშლება და ემახსოვრება, რომ სწორედ ეს ღმერთია, რომელმა ღმერთმას გაამრავლა, ეს ღმერთია, რომელმა ღმერთმას ტანჯიდან გამოიხსნა, ეს ღმერთია, რომელმა ღმერთმას სახელმწიფო შეუქმნა და აი ამ მიწაზე დაასახლა. სხვაგვარად რომ ვთქვა, ეს ის ღმერთია, რომლისაგანაც აბრაამი ყველაზე, აბრაამის მოდგმაში ყველაზე მნიშვნელოვან აქტს ელოდებიან, რომ მისგან უნდა მოვიდეს ვიღაცა ისეთი, რომელიც კაცობრიობის ყველა ტომს და ყველა მოდგმას აკურთხებს. აი ეს, როგორც გითხარით, ეს თანაკონტრაქტორობა ამ წინადაცვეთაში გამოიხატა, წინადაცვეთის დადგენაში გამოიხატა აბრაამისა და აბრაამის მოდგმის მხრიდან. ახლა ზოგადად წინადაცვეთასთან დაკავშირებით აზრი არის ცოტა იყოს გაყოფილი და რამდენიმე გაყოფილიც კი რამდენიმე აზრიც არის ამასთან დაკავშირებით. ნაწილი აი ყველაზე არაარგუმენტირებული და ყველაზე მიუღებელი აზრი, რომელიც მე კი შემხვეტრია ამასთან დაკავშირებით, გახლავთ ის, რომ აბრაამ წინადაცვეთის ეს რიტუალი წამოიღო ეგვიპტიდან და იმისათვის, რომ ეს წარმართული ჩვეულება რაღაცნაირად
როგორ გითხრათ, წარმართებთან გარევის საშუალება არ გამხდარიყო და რაღაცნაირად ეს წარმართული საქმე ტრადიცია გაკეთილშობილებული იყო, ამიტომ თითქოს ღმერთი ეცხადება აბრაამს და აი ამ წარმართული რიტუალის გაკეთილშობილების თვალსაზრისით ნებას რთავს რომ კაიო აკე ახალ ჩემგან აკაკოს ნება დარტულიო და გააზრი ამ ტრადიციის შესრულება. ეს იმდენად არაპოპულარული, იმდენად ზედაპირული და იმდენად უშინაარსო, ისა რა ქვია, დამოკიდებულება იმ მთხრობასთან, რომელიც თხრობას არა მარტო წმინდა წერილში შეგვა, არამედ ისტორიულად წყაროებში გვაქვს მოცემული, რომ ალბათ მსგავსი აზრის გამომთქმელი უბრალოდ ცდილობდა რაღაცა განსხვავებულ, ზოგადად ამ ბოლო დროს შეინიშნება ეს ისა რა ქვია ტენდენცია, რაღაცა განსხვავებული თქვა, რაღაცა ისეთი თქვა, რა ქვია, სკანდალური თქვა, რომ რაც შეიძლება დიდი აუდიტორიის ყურადღება მიიქციო და იონე ოქროპირია მოსეთ ქადაგებისას ზოგიერთი უფრო რაღაცი თავი წარმოიჩინო და რაღაცა განსხვავებული თქონდა, ისეთ რაღაცას ამბობენო, არც უკვირდები არ ასლაპარაკობენო. მე ეს შეხვედრაზე მითხე ძალიან საინტერესო რაღაცა, რომ თვითონ სკანდალო, რომელსაც ასე ვთქვათ აფიშირებენ და რომ თავი წარმოდგენა უნდათ, აი ამ იმას აქვს ზოგიერთ თანამედროვე ზოგს თეოლოგია თუ ზოგი ვინ არის ამ მაინტერესებს. აი თვითონ ეს ტერმინი ფიქსირდება წმინდა წერილში და რაღაც აზრით მოციქულების სკანდალონით, ანუ სკანდალის ქადაგებით არიან ცნობილები და ამ სკანდალის ქადაგებით არიან ესა რა ქვია დაკავებულები, მათი მისიოლოგია სწორედ ამ სკანდალს ეფუძნება. თუმცა გვაუჩნდება ერთი რამე, რომ მოციქულები ამ სკანდალის გავრცელების შედეგად, ანუ სკანდალი რომელიც გულისხმობდა ღვერთის ჯვარცმას და მის სიკვდილს და შემდგომ აღდგომას, მოციქულებს ამ ქადაგებისათვის ელოდებოდათ სიკვდილი და ტანჯვა და ამაზე მიდიოდნენ, როცა ამ სკანდალს ავრცელებდნენ. ხოლო დღევანდელ დღეს, როდესაც წმინდა წერილი და რაღაცა თვითონ გამოწვეული რაღაცა იდეების აფიშირება გინდა, რაღაცა განსხვავებული თქმა გინდა და ამით თავის დამკვიდრება გინდა საზოგადოებაში და რაღაცა ემოციებს კრიბა საზოგადოებიდან, ამ სკანდალისათვის განსხვავებით მოციქულებისაგან და მისიონერებისაგან ელოდები რაღაც ტაშ და ელოდები ოვაციებს. აი ეს არის განსხვავება იმ სკანდალის ქადაგება შორის, რასაც ქადაგებდნენ მოციქულები და იმ სკანდალის ქადაგება შორის, რასაც დღეს ხშირად შეიძლება ვიღაც ამბიონიდანაც კი ქადაგებს. შესაბამისად ხო, თავისთავად არა, საქმეც ეს არის, უბრალოდ მე ხლა არ მინდა ძალიან გავაგრძელოს, თორე ამ ბოლო დროს აი თქვა იყო ხო ჩვენ ქონდა საუბარი, სამწუხარო ფაქტი იყო, ოდესაც სამტრედიაში გარდაიცვალა გერთის ხო რა ქვია წევრი და დაიცვა საკითხი იმასთან დაკავშირებით, წესი უნდა აიგო თუ და ბევრმა სასულიერო, ბევრმა ახლა მართლა ძალიან ბევრმა არა, მაგრამ დაფიქსირდა ასე, რომ რაღა დროს ახლა ეკლესიის წინააღმდეგ ასეთი შეტევა და რა დროს ის არის, აქვია ამაზე იყო წესი აიგოთ ბარეღამ ამ იმისაც, როგორ შეიძლება ასე ამბიონინდე ჯერ ამდენ ამ სიტყვის თქმა, მერე მეორე როდესაც წესის აგებაზე საუბრობ იმაზე, ვისთანაც პრინციპში რელიგიური შეუთავსებობა ქონდა ეკლესიას, რას ფიქრობ ამ დროს, რაღაცა სკანდალურის თქმა კიდე თუ იმის სულზე ზრუნავ, ვისთანაც ეს წესის აგების ისა გაცილებით ბზიმეთ იქნებოდა. ან და არის იყო ლევან ასეთი ისინი დაწერეს ასეთი რაღაცას თითქოს და ისაო წესის აგებაო საიდუმლო არ არისო. რანაირად ახლა მაში ხელისფათური ყოფილა, რა შეჭირდება მგდელი ამ წესის აგების აგება თუ საიდუმლო არ არის. ხო, არა, დაუძახე მაშინ ათასი მოძავე რაზე წავა. ხო, ისე რომ თავის ხდება ისლამის მიღება. ორი მოწმე ჩვენ პატრიცენტ ყველა რელიგიას, მაგრამ ორი მოწმე მუსულმანის გვერდზე უნდა თქვა, არ არის ღმერთი გარდა ალაჰისა და მუჰამედი არის მოციქულებისა და დამთავრდა მუსულმანი. და ახლა შენ თუ თქვი რომ აღარა ვარ მართლმადიდებელი და ვარ გირჩის და აღახვედი აღარა. არა, მე ისე თქმა მინდა ისე, რომ აი ეს სკანდალონი მე ცოტა სიტყვა კი გადამიცდა ახლა ძირითადი თემისაგან, მაგრამ ოღონდაც იმასაკნან რა ქვია, რაღაცნაირად აზრი დააფიქსირონ ან ეკლესიის წინააღმდეგ ან რაღაცა ტრადიციული აზრის წინააღმდეგ, რომ თავი გამოიჩინო რაღაცა თვითონ განსაკუთრებული, თქოს აღარ უკვირდებიან რას ლაპარაკობენ. და ეს ზოგადად თვისობრივია ნიშნეულია, როგორც გითხარით თავისოზე ოქროპირიც აქცევდა ამას ყურადღებას, უბრალოდ მანდ ვამბობ ეს რატო გადამიცდა სიტყვა, რომ აი წინადაცვისთან დაკავშირებით იმდენად არაპოპულარული და იმდენად არაპოპულარულს არ უნდა მიხმაროს ტერმინი, იმდენად შეუსაბამო, იმდენად უშინაარსო აზრია ამ ნიშნის გამოთქმულობ, ის ოდნავ კრიტიკასაც ვერ უძლებს.
წინადაცვეთა თავისთავად ხადია იყო სხვა ხალხებშიც, ჰქონდათ ეგვიპტელებსაც, მაგრამ ყველგან წინადაცვეთა იყო რაღაცა რიტუალის, რაღაცა ინიციირების მანიშნებელი, რაც გულისხმობდა იმასო. წინადაცვეთა ეხებოდა არა ყველა, სანამ გარკვეულ კასტას, გარკვეულ ნაწილს, რომელიც უნდა შესრულებულიყო აი ამ ნაწილში. აბრაამის შემთხვევაში კი წინადაცვეთა სრულდება აბსოლუტურად ყველა მამაკაცზე, აბსოლუტურად ყველა მამაკაცზე. ანუ აქ რაღაცა განსაკუთრებული კასტის, ანუ თლიანად ეს ხალხი ამ ნიშნით ვიღოთ, თლიანად ეს ხალხია განსაკუთრებული. ცოტა მოგვიანებით ჩვენ ამ ტერმინს მივახსენთ ყურადღებას და ვიტყვით, რომ ისრაელი ხასიათება ამ ტერმინით ხალხშია და ხალხში არ ირაცხება. ანუ ჩვეულებრივი ტომია, მაგრამ რაღაცით განსხვავებული ამ ჩვეულებრობისაგან, რაღაცით განსაკუთრებულობს. ამას ცოტა გარში მივახსენთ, ცოტა ხანში ამას მივახსენთ თავისებად ყურადღებას ამ ჩვეულობის დეტალს წარმოვადგენ, წარმოუწევ წინაპლანზე, რას გულისხმობს მინდა წერილის ჩვეულობაში, ყოველ შემთხვევაში ერის ჩვეულობაში, რომელიც ისრაელს ხვდა წილად. რას ნიშნავს ელობა კითხვას ამ გავლენა? რას ნიშნავს სახლის მეტყობა თვალსაზრისით, როგორც იუდეველებთან მერე ჩვენთან წინადაცვეთან? ხო, მაგას რატო უქმნება ეს მერე? ხო, აგი მაგაზე უნდა გადავიტანო, უბრალოდ ისი თქმა მინდოდა რომ ეს წინადად, ხო და მეორე ისი თქმაც უნდა კიდე აუცილებლად, ხო? ეს რა ქვია იმას? ჩვენ სულთან მეცნიერული თვალსაზრისით ვერანაირად ვერ ვუტყვით. ჯერ სად იყო წინადაცვეთა და ჯერ სად არ იყო წინადაცვეთა, საიდან წავიდა და საიდან ვინ საიდან გადაიტანა. რაღაცაზე თუ დაუკვირდებით, ხო? შესაძლებელია პირიქით აბრაამის წიაღში დაწყებულიყო სწორედ წინადაცვეთა და მერე გავრცელებულიყო. აი ეს ისა რა ქვია, სხვადასხვა ხალხებში უბრალოდ რაღაცნაირად ისაც ხო რაღაცნაირად ისა რაღაცა ტონალობა ასეთი რომ თითქოს და ითქოს რომ აბრაამის წიაღში რა წარმართული დეტალი შევიდა და ეს წარმართულიც კი შესაძლებელი იქნა. თავისთავად ხადი ეს ასე არ არის და ამიტომ გავავრცელებ ამაზე საუბარი. წინადაცვეთა აბრაამის წიაღში აქვს კონკრეტული დანიშნულება, ეს არის იმ აღთქმაში შესვლა რომელიც აღთქმას დაუდო ღმერთმა აბრაამს და აბრაამა რაპირობას დადო ღვთის წინაშე, ანუ თანაკონტრაქტორობა, ხელშეკრულების თანამშრომლობა, რომელიც ხელშეკრულებაზე ჩვენ ცოტა ხნ ისე ვისაუბრებთ. ახლა თვითონ ეს წინადაცვეთის მომენტი ძალიან საინტერესოა. თაობიდან თაობაში სამარადისოდ კონდეთ. აი ასეა პირდაპირ წარმოდგენილი წმინდა წერილში და შესაბამისად აბსოლუტურად გასაგებია, რომ თაობიდან თაობაში და სამარადისოდ კონდეთ გულისხმობს იმას, რომ ეს რიტუალი არ უნდა შემწყდარიყო და არ უნდა გაუქმებულიყო. თუმცა იმავე წიაღში, იმავე ძველი აქტის ეკლესიის წიაღში, ჩვენ ხვდებით არაერთ მითითებას იმასთან დაკავშირებით, რომ წინადაცვეთა, რომელიც აღესრულება გარეგნული წესით, რაღაცა ასეთ მნიშვნელობას კარგავს მაშინათ, როგორც კი შინაარსისაგან დაიცნობს. ანუ რაღაცა ასეთ ის აღარ არის, აღარ აქვს მას მნიშვნელობა მას შემდეგ, რაც მას შინაარსი გამოიცლება. უცნაურად ყოველსა გვახსენდება წმინდა პავლე მოციქული, რომელიც სვავს კითხვას: აბრაამ სიმართლე რა შეერაცხა? წმენა წინადაცვეთამდე თუ წინადაცვეთილების შემდგომ? და პასუხობს თვითონ ჩვენ შემ წინაარსის შეხვედრაზე გავიარეთ, ხო? წმენა აბრაამს და შეერაცხა მას სიმართლეთ, ეს არის თქვამი. როდის არის სამ წინადაცვეთა დადგენება? და პავლე ამაზე აკეთებს აქცენტს, რომ ეს საქმე ღმერთთან, რომ წინადაცვეთა თვითონ ასეთ როგორც ასეთ რიტუალი არ არის განსაზღვრული იმ ურთიერთობის და რა ურთიერთობაც ჰქონდა აბრაამს და შესაბამისად მის მოდგმას უნდა კონდეს ღმერთთან. წინადაცვეთაში რაღაცა სხვა რამედებს, რაღაცა მნიშვნელოვანი, რომელიც უნდა იყოს გაშინაარსებული. იგივე პავლეს გავყვებით, თუმცა პავლესთან ერთად ყურადღებას ვაქცევთ ისევ წმინდა წერილის სიტყვებს, ისევ ძველი აღთქმის ეკლესიის წიაღში წარმოდგენილ მოწმობებს, იმასთან დაკავშირებით, რომ დიდი მოღვაწეები და როდესაც ეს საჭიროება ექნებოდა, პირდაპირ ამბობდნენ, რომ თქვენი გულები წინა დაუცვეთ ღმერთს, ანუ წინადაცვეთის შინაარსი ხდებოდა იმ ორგანოდან, რომელ ორგანოზეც აღესრულებოდა, ამ ორგანოს გაშინაარსებაზე იყო საუბარი, რომ წინადაცვეთა აღესრულებოდა ამ ორგანოზე, არა იმიტომ, რომ რაღაცა პრინციპული იყო მნიშვნელობა, არამედ წინადაცვეთის აზრი უნდა შესულიყო გულში, ანუ გულით გაშინაარსებულ წინადაცვეთაზე უნდა ყოფილიყო საუბარი. გული წინა დაუცვეთელი ხართ, ამასე უბნება წინასამეთყველი ამ ხელს იმიუდეველებს, რომელსაც წინადაცვეთა შესრულებული ჰქონდა და ამ რიტუალის მიღმა არ იქნებ. მაგრამ ამაში არაფერი იხილვებოდა წინასამეთყველი ამბობს, არაფერი ამაში მისაღები და არაფერი ამაში საქებელი. შენ რო წინადაცვეთილება მიღებული გაქვს, სამაგიეროდ გული არ გაქვს წინადაცვეთილი, ანუ აი ეს ყველაფერი უნდა გაშინაარსებულიყო და რაღაცა მეტი იმალებოდა ამ რიტუალის უკან, ვიდრე რაღაცა ხორცის მოგლეჯვა იყო, ეს რა ქვია, მარტივად ხორცის რაღაცა ნაწილის მოგლეჯვა იყო, ამას წინდაცინ ჯერ კიდევ ძველი აღთქმის ეკლესიაში მიუთითებდნენ. თავისთავად ხადია ისე სამოციქულო სწავლებას მიუყვებით და წმინდა მამათა ლიტერატურაში ნათქვამ იმ კრილი ალექსანდრიელი აქცევს ამას განსაკუთრებულ ყურადღებას, რომ ჟამთა სისავსის შემდგომ, როდესაც მაცხოვარმა იტვირთა, ღმერთმა იტვირთა კაცობრიობის ცოდვები და ყველა სნეულება ცოდვისმიერი სნეულებისაგან განკურნა, ეს სნეულების მესვია მოიღო მისგან, წინადაცვეთილება ეს
აი ეს რიტუალი დასრულდა და ის გაშინაარსდა ისევე როგორც უნდა გაშინაარსებულად გაეგოთეს თავის დროზე და წინადაცვეთის წირ მოვიმივიღეთ ნათლისღების საიდუმლო ნათლისღების საიდუმლო რატო რატო აკეთებენ ამაზე აქცენტს იმდენად რამდენადაც წმინდა წერილში ნათქვამი ასეთი სიტყვები რომ ვინც ინა არ დაიწვითება აბრაამის მოდგმაში არა მარტო აბრაამის მოდგმაში არამედ ისინიც რომლებიც ვერცხლით იქნება ناقედი აბრაამისაგან ან და მდგმურად ამ схემად იქნებიან მოსული აბრაამთან საცხოვრებლად ისინიც კი ვინც აი ამათაც ეხებათ ესეი უნდა მოიკვეთონ და უნდა გაგდებული იქნენ აი ამ წიაღიდან შესაბამისად ამიტომ ეკლესიაში ასეან ნათქვამი და ასეც არის რომ როგორც წინა დაცვეთა იყო აუცილებელი ანუ კარიბჭე იმისათვის რომ აბრაამის მოტყვის ანუ ძველი აქტის ეკლესიის წევრი გავხდელიყავი ასევე ახალი აქტის ეკლესიაში მისი მემკვიდრეობით მიღებული რიტუალი რაც არის ანუ არა გაგძელება არამედ ისიცაც გაშინაარსდა ეს რიტუალი ანუ ნათლისღება არის ის კარიბჭე რომელი კარიბჭიდანაც რომელი კარიბჭეში შეუშვლელადაც ეკლესიის წევრი ადამიანი ვერ გახდება ახლა ნათლისღებაზე როცა ვსაუბრობ ჩვენ ძალიან შორს შეიძლება წაგვივიდეს სიტყვა მთავარ თემას მოვწყვეთ, მაგრამ წინდაწინ მინდა ვთქვა, რომ მაცხოვრის სწავლება, მაცხოვრის მითითება იმასთან დაკავშირებით, რომ ვინც მეორე დარიშება, ის ცათა სასופოში ვერ შევა, სწორედ ამას უკავშირდება, რომ ნათლისღების ემბაზის შემბაში შობა, ნათლისღების ემბაზიდან ამოსვლა, ანუ მეორე ჩობა, ანუ ქრისტეს შემოსვლა, ანუ ჩემი დასნეულებული ბუნების წირ იმ ბუნებით შემოსვლა, რომელ ბუნებაში სული წმინდის მადლის მოქმედება მაცხოვნებლობითაც უკვე ხდება შესაძლებელი, არის აუცილებელი იმისათვის, რომ ჩემში საფრთხო ენერგიები მოქმედებდეს მაცხოვნებლობითაც, ანუ მე თუ არ მომინათქე, ანუ ემბაზის წყლებში თუ არ მივიღე ის ბუნება, რომელი ბუნებაც განკურნა ქრისტემ, რომელ ბუნებაში სული წმინდის მოქმედება აუცილებლად მაცხოვნებლობითაც შეიძლება მოქმედებდეს, თავისთავად ხადია ცხონებაზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, ანუ ნათლისღების წყლები სწორედ ამიტომაც, ემბაზი სწორედ ამიტომაც არის ის აუცილებელი ველი საშუალება, რაც ეკლესიაში ათადგენილი საფრთხო ენერგიებთან ურთიერთობისათვის. ანუ ენერგიებთან ურთიერთობაში რაც გულისხმობ, რომ საფრთხო ენერგია მაცხოვნებლობითაც მოქმედებს ჩემში შიგნით. ახლა წინა დაცვეთას აქვს კიდევ ეს მისის ასე სიმბოლური ალეგორიული გააზრება, სახეობრივი გააზრება ამ იმისა, რა ქვია, რიტუალისა, მაგრამ ფიქრობენ, რომ მას რაღაც სამედიცინო დანიშნულებაც უნდა ჰქონდეს, სულთა ფიზიოლოგია. რა და როგორ ამას კონკრეტულად ვერ გეტყვით, ნუ ზოგადად ჰიგიენაზე მიუთითებენ და ზოგადად მიუთითებენ რაღაც ავადმყოფობების პრევენციაზე, რომელიც შეიძლება გავრცელებულიყო იმ შემთხვევაში, თუ კი არის წინადაცვეთა არ იქნებოდა მიღებული და რაღაც ასე ვქნა სამედიცინო ნაწილსაც გულისხმობენ, რომელზეც მე ვერ ვისაუბრებ და ნამდვილად რაც ამიცი არ ვიცი, მაგრამ აზრი ამასთან დაკავშირებით გამოთქმულია და ესეც საინტერესოა რაღაც ასე. ამერიკის თანამედროვე იმპერიაში ყველა წინა იჩვითება სწორედ მამის სამედიცინო ყველა ბიჭი და სულიად ურწმუნო ათეისტი არ აქვს მნიშვნელობა რომელი დენომინაციის ქრისტიანია ბავშვებს წინ ცოტენ სუყველას როგორც ყველას წვავენ მერე სულთ მუსლიმია არა არ აქვს ყო საინტერესოა. არა, ჩვენ უნდა ჯულში ვხედავთ ბევრი ისეთ საქმეა, ისეთ მოთხოვნას, რომელიც აი პირდაპირ ვიტყვი, რომ არის არაიმდენი რიტუალურად არის გაგებული, მაგრამ სულთა ჰიგიენური და სამედიცინო კუთხით არის წარმოდგენილი. აი ესე დეტალებზეა საუბარი, რომელიც აი ვერანაირ საკრამენტალურ მხარეს ვერ გაგულვებინებს, ნუ რაღაც ძალდატანებით, რაღაც აზრით უარჩადეს შიგნით, ხო? პირდაპირ ჰიგიენური და სამედიცინო დანიშნულების ამას სრული გულწრფელობით ვამბობ, მაგრამ აი წინა დაცვასთან დაკავშირებით კონკრეტულად რა იგულისხმება, ამის თქმა არ შემიძლია და უბრალოდ ნამდვილად არ ვიცი. ახლა ამ გამოცხადებაში რა არის მნიშვნელოვანი და რა არის ძალიან საინტერესო. მეგობრებო, ეს უბრალოდ მინდოდა მეთქვა, ვინაიდან დაუკავშირე მეთქვას, რომელიც თქვაც ჩვენ წინა შეხვედრაზე გავწუდეთ. ახლა რა არის მნიშვნელოვანი ამ თქვაში? აი აქ ღმერთის სახელებს უცვლის აბრაამს და სარას. აბრაამს, ასე იგი, ერთი გავწობილის ფორმით გვექნება ეს სახელი. სარას სახელი ეცვლება და ასე ვთქვათ სარაი ასე იყო აქამდე იწოდებოდა და სარა დაერქვა ახლა ჩვენ უბრალოდ გავწობრის ახალი სახელი წენებით სულამ ხალბატონს და აი აქ ღმერთი ეუბნება აბრაამს ასეთ სიტყვებს რომ არამარტო შვილი არის გაგხდი არამარტო გაგამრავლე არამედ ამას ყველაფერს გადიკეთებს სარასაგან ამ სარა გადაჭეშვის ჩვენ გახსოვთ წინა შეხვედრაზე შევთავაზეთ რომ გამოცხადება რაღაცა ასეთ პედაგოგიური უნდა იყოს. ყველა გამოცხადებაში თუ არდებს რაღაცა სიახლე, რაღაცა ახალი,
რაღაცა უფრო მეტი ვიდრე წინა გამოცხადებაში იყო, რომელიც შემაგონებელი იქნება, რომელიც პედაგოგიური იქნება და რომელიც რაღაცაზე ახალზე იქნება, ასე თქვა ყურადღება გასამახვილებელი, მაშინ ამ გამოცხადების დიდი ის არის, საქმეა, ეჭვიანობას იწევ დიდი ეჭვის ქვეშ დგას, დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ამ გამოცხადების ჭეშმარიტება. ხო ხა, ზოგადად გამოცხადების შეფასება ძალიან ძნელია, ყველაზე ისეთი ყველაზე მარცმუნებელი გამოცხადების ჭეშმარიტებისა არის ის, რომ გამოცხადება არტოვებს ორაზროვნებას. ეს ერთ-ერთი აუცილებელი პირობა აჭაშმარი და აი გამოცხადების შემთხვევაშიც ადამიანის ჩება ხშირად იმისა რა ქვია ან და საზოგადოება რჩება გაუგებარ მდგომარეობაში აი არ იცის ვერ ხვდება რა აი რას ნიშნავდა ეს ხომ უკვე ეჭვის თვალით უყურებ შესაძლებელი ის არც იყოს ღვთაებრივი ანუ ერთ-ერთი ნიშანი გამოცხადების ჭეშმარიტების არის რომ გაუკვირლობას არტოვებს ახლა რატომ ამბობ ამას აი აქ ამ ადგილას ღმერთი ეუბნება აბრაამსო სადაც ანუ სიახლე ამ გამოცხადებაში გარდა ის რომ წერადაც ვეთა დაწესებული უმნიშვნელოვანესი გახლავთ ის რომ აბრაამი გაიგებს კიდევ ერთ ახალ ამბავს რომ შვილიერება რომელზეც იყო საუბარი ეს შვილიერება ეხება არა იმას რომელიც გონია აბრაამს აბრაამს რა გონია 13 წლის ისმაილი არა ეს შვილიერება ეკნება აღთქმას აღუდგენ ყურადღება მიაქცია აღთქმას აღუდგენ არა იმას ვინ შეგონია არამედ იმას ვიც ჯერ კიდევ არ არის საქართველოს მოსული, ვინ არის ეს? სარა შეეძინება შვილი. და აი აქ წმინდა წერილში წერია საოცარი სიტყვები. აბრაამთან დაკავშირებით ნათქვამია, რომ გაიცინა აბრაამა, გაიცინა აბრაამ გულსა შინათვისა. გულში გაიცინა აბრაამ. მეგობრებო, ჩვენ სარასაკაც შვილი შეძენასთან დაკავშირებით წარმოდგენილ სიცილს კიდევ ნახავთ წმინდა წერილში. და აი მეორე სიცილზე ღმერთი დააფიქსირებს თავის, ასე თქვა, დამოკიდებულებას. ანუ უწმუნოება იქნება დაფიქსირებული მეორე სიცილთან დაკავშირებით. აი ამ სიცილთან დაკავშირებით არანაირი შენიშვნა, არანაირი ისა რა ქვია, ყვედრება არ არის წარმოთქმული, ამიტომ სადაც არ უნდა შევხვდეთ, ვისაც ხელი კი არ მოუკიდია ამ იმაზე, ერთი გამონაკლისის გარდა არის ერთი საეკლესიო წერილი, რომელიც ამას ნაკლებ უწმუნოებას უყურებს, ერთადერთი მეტი არა, დანარჩენი ყველა ერთხმად აღიარებს, რომ აბრაამის გულში ეს გაცინება არის, არა გაცინება ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, ანუ გაისააკება და ამ ბავშვსაც ამ სახელს ისააკს, იმიტომ უწოდებენ. ანუ სიტყვა ისააკი ნიშნავს არა მარტო სიცილს, არამედ მხიარულებასაც. გაიცინა აბრაამ თავის გულში, ანუ გაისააკდა აბრაამი თავის გულში, შესაძლებელია გავიგოთ ასე, რომ გამხიარულდა, ანუ ირწმუნა ეს ყველაფერი, სწორედ ისე ირწმუნა, როგორც ირწმუნა თავის დროზე და შეერაცხა მას სიმართლეს. ანუ გულში გაცინება ეს გულმხიარულების, ანუ ეს იმ გამოხატულების, იმ ერწმენის გამოხატულება, რა წმენითაც აბრაამი ღმერთთან მიმართებაშია წარმოდგენილი წმინდა წერილში. სწორედ ისააკი, სწორედ ისააკი იქნება ის, რომელსაც აღუდგენს აღთქმას. ასნიშნავს აღუდგენს აღთქმას. ანუ ის ყველაფერი, რა ყველაფერსაც გელაპარაკებოდი, რის საპირწონედაც შენ მოდგმაში ყოველი მეწული, მერვე დღეს წინა უნდა დაიცვითოს, აი ეს გულისხმობს არა ისმაილიდან წამოსულს, რადგან ისმაილი 13 წლისაა და მერვე დღესაც ის ვეცინა დაიცვითა და არა აწირო შეგეძინება სარასაკად ეს იქნება ისააკი. სწორედ იქ მიდის ეს აღთქმა, ამიტომაც ცოტა მოგვიანებით მათი მახარებელი დაწერს თავის ახალებაში ასე სიტყვებს, რომ აბრაამშვა ისააკ და არიწყოს რომ აბრაამშვა ისმაილი. ატო განა იმიტომ რომ ისმაილი არ არის აბრაამის, როგორ არის ისმაილიც აბრაამისია, მაგრამ ისმაილი რა არ არის აბრაამისა? აღთქმილიც არის ის არ არის ვისაც აღუდგინა ღმერთმა აღთქმა, რომელი აღთქმა? აღთქმა მესიასთან დაკავშირებით, ის კონტრაქტი, რომელი კონტრაქტიც ღმერთმა დადო აბრაამთან. აი ახლა აი ამ ადგილას საინტერესო რა ჩანს ისეთ როგორ ამ ადგილას საინტერესოა რომ აბრაამი ღმერთის იქ იქნება ისმაილისათვის ისმინოს ღმერთმა, ანუ ისმაილი დარჩა უარაფოდ, ისმაილი დარჩა ყველაფრის გარეშე, ისმაილს არ დარჩა არაფერი. რაც ფიქრობდა რომ ყველაფერი ისმაილის უნდა ყოფილიყო, ხა ისმაილის თუნი არაფერი არ არის აქეთ. ჩვენ მოდის ვსაუბრობდით ენობრივ მაპაზე, სამნიშნულოვანი ეტიმოლოგიური რაღაცნაირად გაგიზია ენობრივ მემკვიდრეობაზე, ძველ ქართული პროტოქართული წარმომადგენელი ენ ქართულში ისააკის ეტიმოლოგია არის საოცარი. ისააკი სწორედ ისა ქართულად ეგ მაგას ნიშნავს ისააკი. ეს ისა ისააკი მეტი არა ისმაილი კი არა ისააკი. აა ხო, არ მაგას დასტური ფორმა. ხო, აი ებრაულში მხიარულებას ნიშნავს. ძალიან საინტერესო, არ ამ კუთხით არ შემიხედავს, ამბლად არ ვიცი.
ხო, არა, უბრალოდ აქ ხო, აქ აი ისმაელისათვის, როდესაც აი ისმაელზეც, ანუ ეს ყველაფერი თუ ისააკის არის, მაშინ ისმაელს რა და ისმაელი ძალიან ისე გაუგებარ მდგომარეობაში შეხება და ისმაელისათვის იწყებს ლოცვას აბრაამი და ისმაელზე ეტყვის უფალი. იმისთვისაც, ისმაელისთვისაც გისმინე შენ. 12 ბელადი გამოვან, 12 მამთავარი გამოვან მისგან. ditat gamravdeba da tsinaimebs tu gavioselat la ipo tsinaimebs spaltan da kavshirebits tsina gamotsxadebshi natkvami rom kanjarevit ikneba tavisi tsmebis pirispiri tskhovrebs qola kheli mis tsinaavdek da misi kheli qola tsinaavdek da ies ai ak sheikriba rom 12 mamtavari anu ai am simravleshi ikneba tsarmdgia dghemondel dghemde ai es kurtkheva romeli kurtkhevats ismaelis mimartulebit ikna natkvami dghemondel dghemde realizebulia da dghemondel dghemde mokhvedebs ხოლო აღთქმას აკისულებ ისაკისაგან, ვისაკი იქნება, ვინც გამრავლდება, ვის რომელი გამრავლებული წუწყო ხალხის იმას მონობაში იქნება, რომელ მონობიდანაც მე გამოვიყვანა დავასახლებ ამიწას და სწორედ ისააკიდან წამოსული მოთხმიდან მოვა ის, რომელსაგანაც ქვეყნების ყველა ტომი იკურთხება. აი აქ სრულდება ეს გამოცხადება, მეგობრებო, აბრაამი წინა დაიცვითავს ისმაელით 13 წლის ასაკში და აქედან მოყოლებული ისმაელიანები სწორედ 13 წლის ასაკში იცვითენ, წინა დაიცვითავენ განსხვავებით ისააკიდან წამოსული მოთხმის ანუ ებრაელებისა და აი ამის შემდეგ წმინდა წერილი ძალიან საინტერესო მომენტი შესახებ იწყებს საუბარს, რომელსაც ახლა მივაქცევთ ყურადღებას და რომელიც ბევრი ღვთისმეტყველის, ბევრი ეგზეგეტის დიდი მსჯელობის და შტაგონების წყარო გამხდარა და იკონოგრაფიაში მან თავისი კონკრეტული ასახვა ხდოვა. ჩვენ უნდა დავიწყოთ საუბარი აბრაამთან სამი სტუმრის, ანუ სამი ანგელოზის სტუმრობის შესახებ, რომელიც აი ამის შემდგომ აღესრულება სწორედ დიდი ხანი არ უნდა იყოს გასული იმ აღთქმაშოს, ესე იგი აქ მე დამავიწყდა, მე თქვა ხასკასმის უნდა ვთქვა, მაგათეთ ეს არ უნდა გამოჩერო და როდესაც ღმერთი ეუბნება აბრაამს, რომ სარასაკან შეგეძინება შეშვილი, ეუბნება რომ გაისალმე ერთ წელიწადში მოხდება ეს ყველაფერი, ანუ დროის ეს დაკონკრეტება ხდება. ანუ რაღაცნაირად აი ახლოსვე მალევე უნდა მომხდარიყო აი ეს სტუმრობა, აი ამ გამოცხადებიდან, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. რატო ამბობ ამას? აი აქ ამ ადგილას, როდესაც ჩვენ აბრაამთან სამი ღვთაებრივი სტუმრის მისვლის შესახებ საუბრობთ, ჩვენ წინდაწინ კი ვიცით, რომ ეს სამი სტუმარი სამი ანგელოზია, მიდის გამოცხადება, მურიგი გამოცხადება ხდება აბრაამთან, მაგრამ თხრობის თავშივე ჩვენ უნდა დავსვათ კითხვა. აი ჩვენ ვიცით ასეთი რაღაცა, რომ აბრაამი შეხვდა სტუმრებზე, შეიპატიჟა ის. იცოდა თუ არა აბრაამა წინდაწინ ვინ მოდიოდა მასთან. ხო? შეიძლება შეხვდეთ თქვენ ასეთი აზრი, რომ აბრაამა ამ სამში შეიცნო წინდაწინ გამოცხადება. ამაზრის მომხრეები ეხნობიან ერთ ტერმინს, რომელიც წმინდა წერილშია წარმოდგენილი, კერძოდ ტერმინი არის აღიხილნა თვალნითვისნი. თვალების ახილვა საერთოდ ხდება იმ გამოცხადების წინ და ტერმინოლოგიურად შინაარსობრივად გულისხმობს არა თვალების გახელას, ფიზიკური თვალების გახელას, არამედ გონებრივი თვალის გახსნას, ანუ ფიზიკური თვალის ნაკლები მას უპირატესობას და უფრო რაღაცა გონებრივი თვალის ახილვას, რომ რაღაცა მიღმიოს, რაღაცა მისტიოს, რაღაც საკრამენტალურს ხედავ და სწორედ აი ამ გონების თვალით ხედავ, სხვა ვერ დაინახავს, მაგრამ შენ დაინახე, იმიტომ რომ გონების თვალით იყურები და აი ეს თვალი აღიხილა, ხშირად წმინდა წერილში ნაწერია აი ამ მომენტის წინ, ამიტომაც აი ეს ადგილი აკულვებინებს ზოგიერთ განმარტებელს, რომ აბრაამა წინდაწინ იცის, აბრაამა წინდაწინ იცის ვიზღებულო სტუმრად, თუმცა მოყოლებული წმინდა პავლე მოციქულიდან და საეკლესიო ეგზეკეტიკაში უმრავლესი ეგზეკეტის დამოწმებით. აბრაამა არ იცის ეს სამი ვინ არის გარკვეულ პერიოდამდე. რაღაცა მომენტის შემდეგ თავის თავაცხადია კაი. პავლე მოციქულიდან მოყოლებული ძალიან ბევრი ქრისტიანულ ეგზეკეტიკაში წინდაწინ ადასტურებს იმას, რომ წინდაწინ აბრაამა არ იცოდა ვინ იყო, ვინ იდგა ის წინ სტუმრების ამ გზავრების სახით. ახლა წმინდა წერილში თხრობა მიდის ასე, რომ აბრაამა ესე იგი ნაშუადღევია, ანუ განსაკუთრებული სიცხე როდესაც არის აი იმ დროს მამრეს ქანაანელი მოსახლის მამრეს მუხდართან, ჩვენ მამრეს მუხას ვუყურებთ ციხეში, მამრი არის
ისტორიული ფიგურა, რომელსაც მუხნარი ეკუთვნოდა, მუხის ტყე ეკუთვნოდა და აი ამ ტყის ამ კაცის ტყესთან არის დასახლებული, შეგონ ქებრონი იქნება აქა აბრაამი და აი აქ ერთ-ერთ მუხასთან მოხდა სწორედ აბრაამის ამ ერთ-ერთ მუხასთან ყოფნისას მოხდა სწორედ ამ სტუმრების მოსვლა და ამიტომ მთელი მუხნარი ერთი მუხის იმ სახით აქ გვაქვს შეცნობილი, თორე სინამდვილეში აქ მუხის დიდი ტყე იყო და მთელი მუხნარი გახლავთ წარმოდგენილი ამ ადგილას. ახლა ამიტომ თქვა თვითონ მამრე სახელი მამრე ნიშნავს რაღაცნაირად სიცხადეს, ნიშნავს სიმართლეში სიცხადეს და ფიქრობენ რომ აი სწორედ ასეთ ადგილას აი ამ სიცხადეში ამ სამართლის გზაზე მავალობაზე იდგა აბრაამი და სწორედ აი ამიტომაც აქვს გამოცხადება ეს ისევ ებრაული ენის თავისებურებიდან გამომდინარე ამ კუთხითაც უყურებენ, მაგრამ ეს ანიშნავს იმას რომ მამრე არ იყო ისტორიული პიროვნება. ჩვენ როდესაც ვისაუბრეთ ლოცის ტყვეობაზე და მისგან ლოცის ტყვეობიდან გამოცხნაზე იქ ვთქვით რომ მამრე იყო ერთ-ერთი თავისებურთან ერთად ერთ-ერთი თანამოკავშირე სამხედრო ძალით აბრაამისა და ეს ისტორიული პიროვნებაა თავისთავად ცხადია. ოდესი არ ქვე ქართულში მამრე ვიცით რასაც ნიშნავს და ყველა პატრიარქალურ კულტურში მამის სახება არის ციცხადის და ჭეშმარიტების სიმბოლო. ეს სიტყვა მამა ნიშნავს ამას. პატრიარქალური კულტის სიმბოლო ყოველთვის არის მზე, სინათლე, სიცხადე და ჭეშმარიტი. ქართული არის მამრე. ამ საინტერესოა. და სხვათა შორის ცოტა მოგვიანებით აი ორ მომენტს აქცევენ ყურადღებას ებრაული ებრაელებში სხვადასხვა სახის კერპები იქნება წარმოდგენილი, სხვადასხვა სახის კერპები და ერთ-ერთი კერპი მათ ექნებათ ხის კერპი, ანუ ჩვენთან რაც იყო ხო ხის ჭონი დიდი რაც აწყონის კულტი რაც არის ხო ებრაელებშიც არის ეს და აი ერთ-ერთი ადგილი გახლავს სწორედ აი ეს მუხა, აი ეს ამ ხესთან მიღებულია ეს თეოფანიის გამოცხადება, რომელსაც მიიღებს აბრაამი და აი ხის გაკულტება აქედანაც მაპროვოცირებელი არის ამისა. არის მეორე ადგილი სხვათა შორის რომელსაც შეიძლება დავაკვირდოთ და წარმოვიღოთ იქიდან ხის კულტის თავალის სემა, მაგრამ ერთ-ერთი ადგილი აი ეს არის ამ მუხასთან გამართული ეს შეხვედრა. თქვენო თქვით რომ პავლეცო და უმრავლესი ეგზეგეტები ამბობენ რომ წინასწარ არის არისო წინასწარ რა მომენტამდე გულის ხო? აი რა მომივალთ რა მომენტის უკვე იცი? არა, რომელიც არა. არა, ტრაპეზის არა როეუბნევა შემოდი. არის, არის, არა, გამორიცხულია აბსოლუტურად. აი ჩვენ წინა წელში მე ვნახავთ რომ ბრაუნ როგორც სტუმარსა სტუმარსა ჩვენ ანუ ისი თქმამით აი სად მივდიოდი მე რომ ის ასაც წინა წელში წეს რომ აბრაამა გააკეთა, აბრაამა ახლა კი არ გააკეთა. აბრაამი ასე ცხოვრობს. მაშინ მაგლოგიკით ის ეგზეგეტები ვინც ამბობენ რომ მითითება სამებაზეო არ სამებაზე მითითება არის თუ არა, მაგაც ცოტა მოგვიანებით მოგცდილოთ. შეიძლება სულ არ იყოს ეს სამებაზე მითითება რა. იმიტომ რომ სამებაზე მითითებას ჩვენ ხვდებით გვიანიკელი მამების ლიტერატურაში, მაგრამ ძალიან იშვიათად. ეს ხატი რომ ეს სამი რომ სამებაა, ხო? კი, არის, კი, ასეც გამოისახება, მაგრამ აქ სხვა ის უფროა ვიდრე მან უბრალოდ ეგზეგეტებთან მე რაც მინახავს ჩემი შეზღუდულით ბრავლობითიდან მხოლობითში გადის. კი, არის ეს, კი. აღიხილა ნახა სამნი და ბატონოთი მიმართო. ბატონოთი მიმართო, მხოლობითში უბრალოდ, მხოლობითში მიმართოს. კი, არის ამას მივაქცევ ჩვენ ტრაპესთან მივალთ, მაგრამ ამ მომენტში, როდესაც ის ეპატეჟება სტუმრებს, ხო? არ იცის რომ ეს რაღაც აზდეს სამება კი არა, სამი ანგელოზია. ის სამები შეიძლება სიმბოლოს თვირთულობს, ეს აკეთო სხვა მხარეა, ამაზე ვისაუბრებთ, მაგრამ ის რა სიმბოლოთიც არ უნდა მოვიაზროთ, ხო? სამივე ანგელოზია არსობრივად, არის სამივე ანგელოზი. იქიდან არც ერთი არ არის мама, არც ერთი არ არის ძე და არც ერთი არ არის სულიწმიდა, თავისთავად ცხადია, ხო? ძე ხილვათი გახდა, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ყოლაცმინდა დედოფლის საშოში დაიკარგა და განკაცდა, ხო? ეს სამი ანგელოზი, ამ ანგელოზში რა სიმბოლოებს ჭამდეს? ეს აკეთხის მეორე მხარეა, თორე არც ერთი არ არის მათგან мама, არც ერთი არ არის მათგან ძე და არც ერთი არ არის მათგან აღმოჩენილი ეკლესია ეთყობა მაინც ამას სამებად აღნიშნავს უკვე სვირელის ცხედარს რომ თქვია უბრალოდ ალექსანდრე სვირელის და იქაური მისი ცხოვრება სწავლეთამით და ტროპარშიც წერია ნახსენები რომ აბრაამის მეერე არავის არ გამოცხადებია მას ხო სამება გამოეცხადა. ესე იგი მართლმადიდებელი ეკლესია კანონიკურად მაგას მიიჩნევს. არა, მაგას სამების გამოცხადება. მაგას ვიტყვით ლევან, მივაქცევთ მაგას ყურადღებას, უბრალოდ ჯერ ეს, კაი, რადგან დავწერით ამაზე სიტყვა, მოდი, ბარეხამ ეს სამი მორჩეთ, მაშინ ეს სამი დავასრულდა ისტორიულ თხრობას მე მივაქცევთ ყურადღება. კარგი, რაც შეეხება ამ სამს, ხო? კიდე ერთხელ ვამბობ. აა
უფრო ანტიოქიური სკოლა დომინირებს ამ ადგილის ეგზეგეზის დროს და ძალიან ბევრი ამ სამში სამება სულაც არ გულისხმობს. ამ სამში ძალიან ბევრი გულისხმობს განკაცებულ მამის სიტყვას და ორ სახურანდელს. სამება სადაც ახსენები არ არის. რატო? ისევ და ისევ ანტიოქიური სკოლის იმიდან გამომდინარე, ისე გამომეცხადა. ხო, ორი თანხლება. საერთოდ გამოცხადება ყველგან ხდება მამისა სულიწმინდაში სიტყვის მიერ. ყოველთვის ეს გამოცხადება ასეა, მამა ეცხადება სულში სიტყვის მიერ, ანუ ძის მიერ. ხო, აი მაგალითად, როდესაც აი ნათქვა, იყო სიტყვა უფლისა აბრაამის მიმართ. რას ნიშნავს? მამა თავისი სიტყვით სულში მიმართავს აბრაამს. ყოველწმინდა სამება ეცხადება და იმდენად რამდენადაც მოსულა გამოცხადება, ანუ თანა ქცევა, თანა ცხოვრება, ჩვენთან სწორედ ძის, ანუ მამის სიტყვის იყო, ხო? ყველა ამ ადგილას, ყველა ამ ადგილას ძია მოაზრებული. რომ აი ამ სიტყვით ხდება, ანუ თავისი ჰიპოსტასური ლოგოსით ხდება გამოცხადება, მამის ჰიპოსტასური ლოგოსით ხდება გამოცხადება, ჰიპოსტასური ძალით ხდება გამოცხადება ქნილებასთან. ანუ ამ შემთხვევაში ხო კიდე ერთხელ ვამბობ. აი წმინდა წერილში დაიწერება ასეთი სიტყვა, რომ ადგნებო, ანუ ამ სამზეა საუბარი. და აქედან ორიო, ორი მგზავრი წავიდა სოდომისაკენ. ორი მგზავრი წავიდა სოდომისაკენ. შემდგომ ეს ორი მგზავრი, რომელიც წავა სოდომისაკენ, ხო? მე ვიცით იქ თხრობაში და ეს ორი მგზავრი არის ორი ანგელოზი. ანუ ანტიოქიის სკოლა ამას ყურადღებას აქცევს, მაგრამ ერთი დარჩა და ეს ერთი, რომელიც დარჩა, ამერთან აღამს აქვს საუბარი და საუბარი აქვს როგორც უფალთან და ლოცულობ სოდომისაკენ. შესაბამისად ანტიოქიის სკოლაში მოხდა სწორედ ასეთი რაღაცა და ხედვა მოხდა ასეთი რაღაცის. რომ ეს სამი მგზავრი არის არც მეტი არც ნაკლები სახე სიმბოლო ხასუსო, სახე სიმბოლო განკაცებული ძისა და ორი მსახური ანგელოზისა. რაღაც აზრით ამბობენ კიდევაც, რომ სამივე ანგელოზს ხო ცალ-ცალკე მისია ჰქონდა, ერთს გამოცხადებისა, მახარებლობისა, რომელსაც ახლა მივაქცევთ ყურადღებას, მეორეს ლოთის ხსნისა, ხოლო მესამე სოდომის დაქცევისა, სოდომისა და დანარჩენი ქალაქებისა, ხო? ანუ აი სამების შესახებ, ხო, აი რაღაცა მიმართულებით, ან საერთოდ არ არის საუბარი, ან თუა გამოცხადებაზე საუბარი, საუბარია ლოგოსი და მისი ორი მსახური ანგელოზი. რა შეეხება სამებას, თავისთავად ხადია. ჩვენ გვაქვს სწავლება ეგზეგეტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს სამი ანგელოზი სახე სიმბოლოა ყოვლადწმინდა სამებისა, იმიტომ რაზეც უკვე ვახსენეთ, რომ სამს მხოლობით რიცხვში მიმართავს აბრაამი და ქრისტიანულ იკონოგრაფიაში სამი ანგელოზი ტრაპესთან აისახა და გაგებული იქნა როგორც სიმბოლო, ანუ ხატება ყოვლადწმინდა სამების რაღაცნაირად სიმბოლური გამოსახვისა. ჩვენ წინდაწინ უნდა ვიცოდეთ, რომ სამების ხატი როგორც ასეთი არ არსებობს. თუ რაღაცა სიმბოლოებს არ ჩავთვლით, ხო? აი მაგალითად, თუ ჩვენ ვიცით ასეთი ხატი, ხო? წერებიანი მოხუცი, გვერდით მაცხოვარი და მაჩუა არის ტრედი. და ამბობენ, რომ мама ზედა არ არის, ეს გამორიცხული. ეს არის დოგმატური დარღვა. ის мама ვერ იქნება ვერანაირად. წერებიანი კაცი არის ძველთა დღეთა, ანუ მარადიული, ქრისტეს მარადიულობის ამსახველი, აი ეს მარადიულობას ასახავს. თვითონ ის განკაცებამდე мама არ გამოისახება, мама არავის არ უხილავს, ეს არის დოგმატი. ვერანაირად ვერ გამოსახავს. ანუ ეს სამების ხატი არა, სამების ხატი დაღიქება, მაგრამ არა ისო თქვა, რომ ეს мама, ეს ძია და სულიწმინდა. ეს გამორიცხოს სულიწმინდაც კი ტრედის სახით გამოჩნდა. თორე სულიწმინდასთან ურთიერთობა გვაქვს ეს ენერგიებში, მის ძალებში და ტრედზე ვერ იკუთრო სულიწმინდა. არა, სულიწმინდის სიმბოლოთი გამოსა და ამიტომ ტრედსაც გამოსახავს სულიწმინდის ჰიპოსტასურ გამოსახულ, სულიწმინდის ჰიპოსტასურ იმას ვეხები, თორე არა იმას, რომ ტრედია სულიწმინდა, აბსოლუტურად გამორიცხული. ხო, ნოტერს სამების ხაზზე ვოდი შევდავიგენი. არ არის სამი. აი, ერთ აი ხა მანდ მოდივალე, მაგრამ უფრო გასაგებია. სამების ხატი ეკლესიისთვის რაც არის ცნობილი, ეს არის ტახტი, ტახტზე სახარება და სახარებაზე მტრედი. აი ეს არის უძველესი იკონოგრაფია სამების. ტახტი мама, мамას და სიტყვა და სიტყვა მტრედის გამოს. აი ეს არის, ანუ შემდგომ აი სამი ანგელოზი სამების გამოსახულებით, ხო? მხოლოდ და მხოლოდ ამ არს ამნიშნით, რომ სამი არიან და მხოლობით შეხდება მიმართვა, როგორც ავთქვით, კი, შემდგომ უკვე აი ამ აბრაამის იმის შემდგომ, აი ეს აქ არის შემ აბრაამის იმის შემდგომ, კი, დაქვი აბრაამს ამ გამოცხადება, აბრაამთან დაფიქსირებული ამ გამოცხადების ყოლობაზე, ესეც შემოდის იკონოგრაფიაში. მაგრამ აი ეს ორი მხოლოდ
სამი ანგელოზი და ტახტი სახარება მტრედი სახარებაზე ყოფი. რაც შეეხება აი იმას, როდესაც აი მოხუცი გამოიხატება გვერდით ძე და ის რა ქვია მტრედი ხო, აი ამ მოხუცე თქვა რომ ეს არის мама, აი ესეთი რამე არის დოგმატური ისა, ვინაიდან პირდაპირ გვაქვს სწავლებაში რომ мама არავის არ ყავს და ნახე. ანუ მე მაქვს ახსიეს ხატი და ლოცულობ მის მიმართ ეს არის. არა, ხო საქმე აი მაგის კანონიკურობაზე საი კანონიკურობაზე ასე ვერ გეტყვი. კანონიკური არ არის მეტი ვერ ვთქვი, მაგრამ მოხუცის გამოსაყურებლად ვთქვი, ეს мама, აი ეს პირდაპირ გეუბნები რომ ეს გამორიცხულა. ჩვენ სწავლებაში ვარ პირდაპირ. მამის აი ნახელევან ერთ დეტალს ხედავ კიდე, ძალიან საინტერესოა. ხა შორს წავედი ცოტა მე რა ვიტყვი. ნახე. მამას ესაუბრება მოსე, ხო? ოდესაც მის შეშოჩიულობთან ამ ადგილას და მამას ესაუბრება იესოს. მაგრამ რა განსხვავებაა მოსესა და იესო ნაზარეულს შორის? იესო ესაუბრება თავის ბუნებით მამას. ანუ ესაუბრება იმას, რომელსაც ვერ იხილავ, მარტო თვითონ ხედავს სულიწმიდას თანეთად. ის მამას ვერ ნახავს, ვერც მოსე ნახავს, მიუხედავად იმისა, სახე უბრწყინავდა რომ მოდიოდა, მე ძელია რომ ესაჯე სიკვდილია რომ ხილავს, ვერც ყველაზე დაწინაურებული ანგელოზი ვერ ნახავს. ერთადერთი ხილვა მამასთან პირადე პირისპირ ურთიერთობის, არა იმ პირისპირ ურთიერთობის აურთიერთობას მოსეს ხონდა. არამედ იმ ურთიერთობის აურთიერთობაც აქვს ძეს და სულიწმიდას, ხო? ეს ერთადერთი მხოლოდ მარადიულობაში, ანუ ღვთაებრივი ჰიპოსტასი უნდა იყოს. სხვა, აი ეს ხილვა მამის გამორიცხულია. мама ნანახი ყავს, ხოლო ძეს და სულიწმიდას, ვინაიდან მისი ჰიპოსტასული ისა. მეტი გამორიცხულია აბსოლუტურად. ამიტომ ხაზე მამასაც გიყვია რომ ეს არის мама, დოგმატური, აი პირდაპირ გეუბნები დოგმატური დარღვევა და ეს არაფერს არ შეიძლება. თორე რაღაცა აზრით, თუკი ამ იკონოგრაფიაში რაღაცა აზრით აი ამ მთლიანობას სამების არა იმიტომ რომ ამ მოხოცე მამას იყვნენ მთლიანობაში სამების ხატა დაგიყვება და ის რომ მამის ჰიპოსტასურ საწესს იმას ეზავე რა ქვია მიუთითებენ და ძეზე და სულიწმინდაზე შეიძლება იქ მიუთითება გამოსახულები და თუკვე ამაში თავისთავად ხადი არ არის ბოლო კითხვა თუ შეიძლება ვიცი სამ თული თემა ერთხმა მომამეს ხარო ვინ სამის გამარტებას ცდილობს ან გამორიცხვდება ან წვინდა ხდება ვერანაირი გამოდა რა განსხვავება მამა ღმერთსა და ეგზეგეტიკაში და საბაუტს შორის. კითხოს ხდება. საბაუტია. საბაუტი გასაგებია, საბაუტია, იახვია, ადონაია, ელოჰიმია, мама, ძეს და სულიწმინდაც. ას ვერ იმას ვისაუბრთ რა, აი, мама, საბაუტი, ისა ქვია, ელშადაია, ძე, ასე ვერ ის ყველა სახელი მამას ზისმერ სულიწმინდაში. ღმერთისა, ეს ანუ ლევონ შენ ძალიან საინტერესო რაღაცა თქვი რომ აი როგორც კი აი სამების გამარტება შეიძლება მხოლოდ სიყვარულით. როგორც კი ლოგიკურად ჯელობას დაიწყებ ვერანაირად ვერ მიხვა. აი სიყვარულით შეგეძლია ერთ თქვა რატომ ხო ძალიან შორს წავალთ რა და მე შეგვიძლია რა ამ თემაზე დავწერო სიტყვა მაგრამ საბაუტის ხატიც არის. ხო როგორც ასე აი შეგსებობს. არ ვიცი ვერ გეტყვი აი არ ვიცი მე ერთადერთი რამე შემიძლია გითხრა რომ სიტყვა საბაუტ და თქვა ელოჰი თქვა იაჰვე ხო სამივეს მიმართებაზეა მამას მიემართება ძისმერ სულიწმინდაში აი ვერ გამოვყოფთ ასე ძალიან ძიმია და ძალიან ესეთი ის არის როგორ გითხრა ხა მეტი ამას შოს გამარტები როგორ ის მოგჭით როგორ მიმართავს თქვა მოსერნერს და როგორ მიმართავს არ არის მე როგორ ქნება არ არის მე თაბო თუ ჩვენ ის ორი მთა სინასთან და თაბოსთან ამაზე ელაპარაკებ მე რა განსხვავება როგორ ელაპარაკება მოსერნერს და როგორ ელაპარაკება სიტყვა მამას მე დავამთავროთ რომ მიმართავს აბრაამი ღმერთო არ ჩაია რომ შენ ის სახლს ლა ღმერთო არა უცებ ღმერთო არ ეუბნება სამრო შეუნება თუ მათი მიმოვიაო თქვენ წინაშეო ხო თუ თანა წახდები ჩემსაყოფას შეუნება უფა აა გოსხა ნიბრაძინ მოდო ესაუბრება არა ეს ესაუბრება ესაუბრება პატრიოსამის გამოხატავს უფალო ამ შემთხვევაში ანიშნავს ღთაებრივ თაყვანს არა არა თაყვანსა უფალო არ გულისხმობს ღმერთო გარდნევა როგორც არა არა გასაზრდელი ხო ლორ როგორ ესაუბრება როგორც უთუმარს ხო სტუმარს აი მეცაც გეტყვი აქ გვაქვს ჩვენ ტერმინი აქ ჩვენ გვაქვს ჩვენ ერთი ტერმინი თაყვანის და ეს არის სუფთა რელიგიური და ის სიტყვა თაყვანისა აქაც ვფიქრობენ რომ რადგან თაყვანისა სამზე დაეხა ყოველსა და ზემოთ ხო აი თაყვანისა აი თაყვანის ეს თაყვანისება უნდაც აი იმას აქვს ბიბლიურ ტერმინოლოგიაში არის სუფთა რელიგიური აქტი რასა არა აბრაამისგან გამორიცხულია თუ ის ღვთაების წინაშე არ არისულება მაგრამ ზუსტად ამიტომ რომ ეს ტერმინი ასე არ უნდა წამიღოთ ამ ტერმინს სინამდვილეში სხვა შინაარსი აქვს ჩადებული გამომდინარეობს იქიდან რომ ჩვენ ცოტა მოგვიანებით პირდაპირ ამ ტერმინით
პირდაპირ გვაქვს მითითებული აბრაამა თაყვანის სახეთელებს. აი ეს ტერმინი გვაქვს, რომ ხეთელებს სათაყვანი, ანუ როგორ გითხრა? აი ეს რაც არის, წელში მოხრა რაც არის. ხო, ხო, მეტალია რაც არის, აი ქედის მოხრა რაც არის, პატივის მიგება რაც არის, ხო? ანუ ეს თაყვანის თემა შესაბამისად უფრო რელიგიურად პირდაპირ გვიწერია წმინდა წელს, რომ აი ეს აბრაამ აღასრულა ხეთელთან მიმართ. აქ კიდე კი შეუძლებელი თუ არისო, იცოდა უფალი იყო არისო და იქო ნამდვილად ისო ხეთელები არა. მდება აღწერილი ადგა გაიქცა დაიხარა მიწამდე და უფალო არ ჩაიარო ჩემი სახლის მე რო მიჭირს აი ამის ყველაფერს კონკრეტულად არა მესმის არ არის ეს მასი არ ხედავს უფალს ხო აი მესმის მაგრამ ანუ ეს უნდა ვიახვი ის გადმოცემაც სმენია ეკლესიაში რომ არ მიმძდებოდა უფასო თუ სტუმარი არ მოვიდოდაო და ამიტომ გამოგზავნა უფალმა მასო როგორც სტუმართ მოყვარეს თავისი თავი ხო და ესე იგი გამოდის რა რომ აბრაამი ყველა სტუმარს ყოველთვის მასე ეგებებოდა აი გმინდოდა მეთქოს რომ ბალბოდიოთი აი გმინდოდა რომ ეს არ არის რაღაცა მომენტი რომელიც აბრაამმა მარტო ახლა გააკეთა ეს არის აბრაამი ასე ცხოვრობს აი აპავლი ამბობს რომ სტუმარსო ყოველთვისო დახვდითო პატივისემითო რადგანო შეიძლებაო როგორც ადრე მოხდაო არც იცოდეთო რომ უფალი სტუმროს და უფალი მოდის თქვენთან სტუმრადო. პავლესო დაეკონკრეტებინა აბრაამი, ხო აი პავლეს ხედავთ ეს იქნებოდა რა იცი, შეურაცხყოფელი თავისი მსვენელებისათვის. აი ახლა მე შე რო გითხრა ლევან ასეთ რაღაცა რო გითხრა რომ ჯოსისოსსა და ნაზრახსას შოთა სიტყვები ამერკე. ხო ხო შეიძლება არ მკაფრო გულში გაიწყო რა თმინდა, მაგრამ შეიძლება დაკონკრეტებო რომ შოთა სიტყვა. ხო ხო რა ხო და ხო არა მე რა ხალდაზე შეიძლება დაგხედოს მაგრამ ანუ წერის მანერა აი კლიმენტი ალექსანდრიელის ტრომატებს რო წერს ხო ძალიან ბევრი მოაქვს იქ პლატონიდან აი ძალიან ბევრი მოაქვს ძველი ფილოსოფოსებიდან აი პლატონს განსაკუთრებით ხშირად ციტირებს არც ადარაგობს რაღაცა გამონაგლისა აი არა პლატო იმიტომ ერუდირებული კითხულის შეურაცხყოფელია რომ მე შენ გითხარ ეს ეს პლატონის არის და პავლე როცა წერს ებრაელების მიმართ ეპისტოლეში აი ამის მოყავს გამიგე რომ თქვას რომ მე აბრაამზე გელაპარაკები თუ ეს ადრესატი ძალიან დიდი შეურაცხყოფა მიხმედეს ებრაელებს ყველა მიხვდა იქვზე აკლაპარაკი და იქ მე კიდე ერთხელ პავლედან მოდის ეს და ეგზეკეტა ძალიან დიდი რაოდენობა ამას და მეორე დეტალი კიდე რომელსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება ეს გახლავთ ისო აი ეს ნაწილი ეგზეკეტებისა რომელიც ამოსო თავიდან არის ის აბრაამი ვის ხდება და აბრაამი ცხოვრების წესია ეს ასეთი აი ყურადღებას აქცევს ასეთით რომ მაშინ რა ღვაწლიდებს აბრაამი სტუმართ მოყვარებაში თუმცა წინდა წინ ეცოდებოდა რომ ეს ეცოდინებოდა რომ ის უფალია და მესამე რომელსაც აი ასევე ხაზი მინდა გაუსვა მეგობრებო გახლავთ ის რომ რა ქვია ცოტა მოგვიერებით როდესაც აბრაამი და ეს იქნება უმნიშვნელოვანესი ადგილი აი მე წინდა წინ მომზადები ხოლმე ყოველთვის ამის მოთხრობის საძოს აბრაამი მას მეცადინეობს ის საკის სოლის მოსაყვანად რომ თავისი სოლი მოუყაროს უწინარესი პირობა იქნება მეგობრებო ისო სტუმართ მოყარე უნდა იყოს ის აი სტუმართ მოყარეობაზე თუ სტუმართ მოყარეობი თუ არის აღძილი ეს ხალი ხო აუცილებლად მას იმის ოჯახს შეხება აქვს ღმერთთან და წარმოდგენა აქვს შეშმაიტი ღმერთის შესახებ აი სტუმართ მოყარეობა არის რაღაცა აი კატალიზატორი რაღაცა გამსაზღვრელი ამ ყველაფრის ამიტომ აი ეს აბრაამს აი სტუმართ მოყარეობას აი ეს მომენტი ხო ყველგან აღებულია ამ თლიკნაკიდან გამომდინარე აი ამ ადგილზია აქცენტი გაკეთებული რომ აბრაამ წინდა წინ არის ის ვისტუმროს მას ეს არის აი ეს ხაზგასმით მინდოდა მე ხა დაუბრუნდეთ ისტორიულ თხრობას და ძალიან რამდენიმე საინტერესო ელემენტს მივაქციოთ ყურადღება და ჩვენი დღევანდელი შეხვედრა დასასრულისკენ წავიყვანოთ. პირველი. მეგობრებო, რა არის ისეთ? აი ეს, როგორც გითხარ, ამ 3-დან 2-ზე ნათქვამია, პირდაპირ ამ 3-დან 2-ზე ნათქვამია, რომ ორი მგზავრიო სოდომისკენ ჩავიდაო და ლოტი შეიპატეჟებს მათ. მაგრამ იქ რა მოხდება, იცით? უორცეთ ყოველ სტუმრები ლოტი წარჩენებას. და აქ რაღაცნაირად აი ეს არაგვი თითქოს აი აბრაამის თხოვნა პირდაპირ შესმენილია ყოველგვარი იმის გარეშე. პირდაპირ შემოდიან ისინი აბრაამთან. აბრაამი ძალიან მარტივ რამეს თავაზობს. ფეხებს დაკბად, წყალს დაგალემინებთ, პურს მოცემ. ანუ რაღაცა ის ელემენტარული რომლითაც შეიძლება. აი რაზე მიდა აქცენტი გავაკეთოთ ისეთ. მეგობრებო, აბრაამი ძალიან დიდარი. აი ძალიან გავლენიანი შეიხის ავტორიტეტით არის წარმოდგენილი. აი აბრაამი შუათვის სადილი მიირთვა. ძალიან დიდი სიცხეა აბრაამი დანახრებულია და ეხლა ლოგიკურად რა უნდა გააკეთოს აბრაამ სტუმრებს ელოდება ელოდებოდეს მერე სტუმრებს წავა ჩრდილში მოისვენოთ და თავის სახლს ეთქოს დადექი გზაზე ეკადა დაელოდე ვინმე თუ გამოჩნდა დამიძახე ანდა კი არ დამიძახო შემოიპატიჟე და რომ მოიყო მომა იმას მე დახვდები ამას ხო შეუძლია ლოგიკურად ასე უნდა მოექცეს აბრაამი აბრაამს ხმანაირობს სწორედ ამიტომ მსახური კი არ აკეთებს ამას თვითონ აკეთებს ამას
თვითონ უნდა იჭდეს ამ პაპანაკებაში, თვითონ უნდა ელოდებოდეს თომას. რატო? სახუმარო შემოიპატეჟოს რატო? მეგობრებო, თავის დროზე გითხარი და ხაზი მინდა გაუსვა. აბრაამის ცხოვრება გახლავთ არა მარტო ამბავი კაცის შესახებ, რომელიც 65 წლის ასაკიდან ასაკში გამოვიდა ქალდებოთა ორიდან და 165 წლის ასაკში გარდაიცვალა. ეს არის ასწლოვანი მისიონერობის ისტორია. ეს არის ამბავი ადამიანის შესახებ, რომელმაც მთელი ცხოვრება, რაც კი ფეხი გადადგა ღვთისმსახურებისაკენ 65 წლის ასაკში, ყოველ ფეხის დაბიჯი ადასტურებს და მოწმებს ღმერთს. საოცარი აბრაამი ამ ნიშნით. შესაბამისად, მსახური კი დაუძახებს უბრძანებს, მაგრამ შეიძლება მსახურმა ისე არ დაუძახოს. შეიძლება მსახურმა ისეთი გულმოდგინება არ გამოიჩინოს. შეიძლება მსახურმა ისე ვერ გააკეთოს. დაშიშტავს ისე ვერ გააკეთოს. აი გარდამოცემა, რომელზეც უკვე სიტყვა რაღაცაა დავწარეს, ეს გვეუბნება, რომ აბრაამისათვის სტუმრის მიღება, ეს იყო არა მარტივად ტრადიციის შესრულების, რა ქვია, გამოხატულება, არამედ ეს იყო საშუალება იმისათვის, რომ აბრაამს ექადაგა სტუმრისათვის, ექადაგა რას ნიშნავს, რომ დაждებოდა და საჭმელად რო ხო აბრაამი რაღაც გამოიკითხავდა, საიდან მოდიხარ, სად მიდიხარ, ასე შემდგომ, ასე შემდგომ და ბოლოს ლაპარაკს მიიყვანდა იქამდე, რომ ღმერთამდე ჩამოაგდებდა ლაპარაკს, ვინ არის შენი ღმერთი და ვინ არის ჩემი ღმერთი. აბრაამი საკუთარ ღმერთს უკადაგებდა ყველა მოსულს, ანუ რაღაცნაირად ეს არის სადგური, ეს არის წიაღი, სადაც ეკლესია იწყებს დაბოცმებას ჭეშმარიტი ღმერთისა და წარმართების მოზიდვას აი ამ ჭეშმარიტი ღმერთისაკენ. მეგობრებო, აი აქ აბრაამი როდესაც გაიქცევა და დაუძახებს ამ სტუმრებს და თავისთან შემოიპატიჟებს, კიდევ გრძელდება, ეს თხრობა კი არ ჩერდება. აი ეს გაუგებრობა რა, გაუგებრობაც უკვე დაგვანახა წმინდა წერილმა, აგრძელებს ამ გაუგებრობის გადმოცემას. გაიქცევა და თვითონ გამოარჩევს საღ ხბოს მიდა რა ქვია, თავის მიდა რა ქვია კონებიდან. ანუ ხო შეიძლება ახლა მაინც დაავალოს მსახურს, რომ ხო გამომირჩიე. მაგრამ მსახური რას ეძავს ისეთ? მსახური საღ ხბოს კი არ გამოარჩევს. მსახური ან ხელში რაც მოხდება იმას გამოარჩევს, ან და ყოველ შემთხვევაში რაც კარგია იმას აბრაამს დაუტოვებს. და შემდგომ სტუმარი როცავა ბატონის წინაშე თავს მოიწონებს, რომ კარგი რაც იყო შენ დაგიტოვე და რაც ნაკლებად ის იყო ის ხვისთვის იმას ავქენი. იცის აბრაამ, რომ ესეც შეიძლება მოხდეს. ნახეთ რა არის ყველაზე საინტერესო. აი ამ ტრაპეს, რომელ ტრაპესაც ახლა შლის აბრაამი. ამ კონკრეტულ მომენტში კი არა, ზოგადად რა სტომას უშლის აბრაამი ტრაპეს. ეს ტრაპეზი თუ უნდა იყოს წარმოდგენილი. არა იმით, რომ სუფრა გაეშალა, არამედ იმით, რომ მსახურებაა დაწყებული. ეს სუფრა არის არა ყვების და დადახრების საშუალება, არამედ აი სუფრა არის მსახურების დაწყების საშუალება. აბრაამი მსახურობს და როდესაც თხრობა გრძელდება, უფრო დიდ აზრთან მივდივართ. აბრაამი თავის ცოლს, სარას, ამ საოცრებას გასახებს, დაარცხოს მხრიადები და მოემზადოს ამ მსახურებისათვის. სარას რატო? სარას ნაკლები მხევლები ყავს, სარას უმარტივად შეუძლია ბრძანება გაზეს, დარეჭადებო გასაცხონა ბრძანებას, იმის აქვია თავის მსახურებისათვის და იქ რა ქვია, ნუ დაატრიალებს და იმას რა ქვია, დასიცხავს თავის მსახურებს, ხო? სარას შეუძლია თავისუფლად იგივე გააკეთოს, გასცეს ბრძანება და მსახურები დატრიალდებიან ასეზავენ. არა, ის მსახურება, რომელიც მსახურებას ამ ტრაპესთან მიმართება, ჩემია ეს, ჩემს მაგერად ვერ აღვივი მსახურებს. ამიტომ აქიდან ძალიან საინტერესო აზრი მოდის, მეგობრებო. ზოგადად ჩვენთან იმღილებულებებში, რომელ ღილებულებებსაც ჩვენი ერთობა ეკუთვნოდა, სტუმარი ყოველთვის გაგებული იყო არა სვაჭამის დაწყების, ქეიფისა და მოლხენის დაწყების საშუალება, არამედ სტუმრის მიღება იყო გააზრებული, როგორც ღვთისმსახურების კიდევ ერთი საშუალება. აი ღვთისმსახურებაში უკვე ხენა იყო, ღვთისმსახურებაში უკვე რა ქვია, ხიარულება იყო. ეს საკითხი სხვა მხარეა, მაგრამ ეს არის ყო თქვა, რომ მოდი ბიჭო ერთი პური უჭამოთ და მოდი ერთი ვიქეიფოთ, ხო? არა, სტუმარი მოდის არა იმიტომ, რომ ვიქეიფო, მასთან არის სტუმარი მოდის იმიტომ, რომ მსახურება დავიწყო. ღვთის მსახურება წარმოვადგენ, ანუ დავადასტურო ჩემი სტუმართმოყვარეობა, დავადასტურო ღმერთი, რომელი ღმერთი ჩემ ოჯახშია. ის ღმერთი სტუმრის მოყვარეა, უცხოთ მოყვარეა, სხვისი მოყვარეა და აი ეს ძალიან ღრმა აზრდებს. როდესაც აბრაამის ღმერთებს საუბრობთ, ჩვენ აი აქ მივდივართ. კი, ეს ღმერთი არის ელშადაი, ეს ღმერთი არის ღმერთი ყოვლადწლიერი, მაგრამ აბრაამი ამ ყოვლადწლიერ ღმერთში ხედავს რაღაცა ისეც, რომელსაც ძველი აღთქმის თეოლოგია ვერ მიჩნევა, რომ ღმერთი არა მარტო ძლიერია, არამედ არის ის, ვისაც სხვაც უყვარს, ყოველ შემთხვევაში ავალებს, ავალდებულებს თავის მიმდევარს, უყვარდეს სხვა, აუცილებლად უნდა უყვარდეს სხვა და აი ეს ურთიერთობა აქვს აბრაამს თავის ღმერთთან, ეს ურთიერთობა აქვს აბრაამს ყველა თავის გვერდით ყოფილთან. სარა, რომელიც ხმიადებს დააცხობს და სარა, რომელიც აი ეს სუფრა გაიშალა,
აი მე ძალიან საინტერესო რამე მინდა გითხრათ, რომელიც ქართულა იკონოგრაფი ქართულმა ხასოსო, ეს არსადარე დავით გარეჩიც დაფიქსირებული რასაც მოთხოვდა. არსადარე ვერავინ ვერ გააკეთა ეს, ჩვენთან გააკეთა ეს და ეს ვიღაცა იმ სულკურთხეულმა და იმ საოცარმა მოახერხა ეს და გეტყვით აი ახლა რას, აი სუფრა როდესაც გაიშება ხო, აი ამ სუფრასთან რა ხდება? ჯერ კიდევ აი ეს გაოცება და მთელი წკრივი თითქოს და ვერ ჩერდება წმინდა წერილის ავტორი და კიდევ ერთ სასწაულს გუჭას. სუფრა გაიშალა ხო? და ყველაფერი მზად არის. და ახლა ხო შეიძლება არა, აბრამი ახლა საჯდება სუფრასთან სახური ვიტკება უკვე. სარა კანიდან არ გამოდის. ხო შეიძლება შენ მასპინძელი ხარ, არა, საქმეც ესა, ეს სუფრა ის კი არ არის, რომ მეც ჩამოდა მეც არა, ეს არის სუფრა, რომელიც აუცილებელია ისთვის, სახურებისთვის მაქმენს გაშლილი და არა მოსალხენ. მერიკი ვალბოთ და ნახეთ რა არის საინტერესო. აი ამ სუფრას ახლა ტრაპეზზე დაიწება. აი ეს სტუმარი კითხულობს აბრამს, ეუბნება სად არის შენი ცოლი სარა. მეუბნება აი ეს ადგილი სად არის შენი ცოლი სარა, უკვე ჩვენ გვაგულებინებს რომ რაღაცა ხდება ისეთი, ჩვენ ახლა კი ვიცით რომ ეს გამოცხადება, მაგრამ მე უკვე გვაგულებინებს რომ ეს გამოცხადება არა იმდენად აბრაამისთვის, არამედთვისთვის არის. ეს სტუმრები ვისთან არის მოსული? სარასთან არის ეს სტუმრები მოსული. ჩვენ ნახავთ ამას ახლა. ყოველ შემთხვევაში, აი აქ სად არის შენი ცოლი სარა, როდესაც ნათქვამია აბრაამი უნდა დაფიქდეს, რა იცის ამის სტუმარმა, ვიღაცა უცხო ამის ცოლს დაფია, მაგრამ შესაძლებელია ამ პოსპოში გასახა აბრაამ სტუმარმა გაიგო ცოლის სახელი და კარავშია სარა, იქ არის სარა. და ეს სტუმარი ეძროსო, გაი სამ დროს მოვალ და სარაშვილი შეეძინა. რა გაიგო ახალი აბრაამი? ჩვენ ვთქვით რომ გამოცხადებაში რაღაც ახალი უნდა იყოს აუცილებლად. არაფერი. ყველაფერი იცის აბრაამა, სარას უშვილი შეეცნება და გაის მოხდება ეს ყველაფერი. აბრაამს ეს გამოცხადებაში აქვს უკვე. ვინ არის ის ეს, ვისთვის არის ეს? სარასთვის არის ეს აუცილებლად და ეგზეგეტიკაში ჩვენ წმინდა მამათა ასში გვაქვს სწორედ აი ეს, რომ მანამდე არ გაღასულა ღმერთმა თავისი აი ეს სათქმა, სანამ სარაც ღირსი არ ყო, სარაც ღირსი არ ყო იმ სიხარულსა და იმ გამოცხადებისა, რომელი გამოცხადებაც აბრაამმა მიიღო. ახლა სარას გულიც უნდა გამხეროდეს, ისააკობა სარას გულშიც უნდა მოხდეს, საოცარი ქალბატონია ეს, საოცრებასთან აქვს საქმე და იმიტო აი ამ ადგილას სწორედ როდესაც აი ამას იტყვის ეს სტუმარი აბრაამს გაახსენდა, რომ აბრაამ ეს ყველაფერი იცის, იცის გამოცხადებით და აი აქ დაინტერესდა, აი ამ ადგილას დაინტერესდა, ვინ არის ეს ვიღაცის გამგზავრი, რომელიც ზუსტად იმას მეუბნება, რაც მე უკვე გამოცხადებაში მქონდა. და სწორედ აი აქ ამ ადგილას წმინდა წერილში ეწერია, რომ სანამ გაიჩინა თავის გულში ეს იგივეა, რაც აბრაამს მოვიდა, მაგრამ განსხვავება აბრაამსა და სარას შორის არის ერთი და აი აქ უკვე შენიშვნაა ნათქვამი გზავრი ამბობს, რადგან იცინა აბრაამი საერთეს სარა გულსა შინათვისა და აი აქ აბრაამი დაადასტურებს, თუ კი გულში ნადები იცის მგზავრმა გამოცხადა, აი ახლა უკვე იცის რომ გამოცხადებასთან აქვს საქმე, ამ ადგილას კი დამთვრდება. სარა ძალიან ცოცხალი იცის წმინდა წერილი, არ გამიჩინია ფოტოს, თუმცა არა გაიცი, შეუძლებელი ღვთის კაცთანგან შესაძლებელია ღვთის სამიერ გვახსოვს ჩვენ ეს ეტაპი, ხო? საინტერესო რა არის ისიც, სარამ გაიგო ამბავი, რის შესახებ ამბავი? შვილი ყოლება. სარას ცხოვრება გაისააკდება ისევე როგორც აბრაამისა, გამხიარულდებია და ნახეთ სცენა როგორია. სცენა თავდება მორჩა, გამოცხადება სარასთან ეჭირდებოდა მეტი, ახლა ამის შემდეგ რაც იქნება ის სარასი არის აბრაამს ეხება, სარასთან აქ მორჩა გამოცხადება. აი ეს ტრაპეზი ჩვენ ვიცით, ყველა ვიცით ხო, სამი ანგელოზის სახით წარმოდგენილია როგორც გამოცხადება იმასთან, მაგრამ იკონოგრაფიას დააკვირდით როგორ აქ გვქონდა იკონოგრაფიაში რომ სამი ანგელოზი როზის აბრაამი და სარაც არის წარმოდგენილი, ხო? ხანდახან, ხანდახან მარტო აბრაამი, ხანდახან არც ერთი, მაგრამ თუ კი ვინმეა წარმოდგენილი აბრაამი და სარა, ყველგან ასია დახატული. აი ჩვენ გვაქვს ერთი ფრესკა, ჩვენ გვაქვს ერთი საოცარი ფრესკა, სადაც სამი ანგელოზი ზის, წინ გას მოხუცი კაცი და ახალგაზრდა ბიჭი დგას. ანუ მოხუცი კაცი აბრაამი და მეორე ვინ უნდა იყოს? სარა უნდა იყოს. მეტი სცენა ბიბლიაში არ მაქვს, აქ მეტი არავინ არ აჩანს. ეს ახალგაზრდა ბიჭი ვინ არის? სამის საოცარი. და რატო დაიხატა ისაკი ჯეროშვილი? გაბედა რაღაცა აზრით იმ სულკურთხეულმა, აი აქ ისააკი, აქ სარა უნდა იხატებოდეს, ტრადიცია სარას დახატვისა, ისააკი არავის არ დაუხატავს, ამიტომაც ვინმე თუ ხელი მოკიდა ამ ფრესკის გარჩევაზე, ხან მელქისედეკი იგულისხმეს ამაში, ხან სემი იგულისხმეს ამ ჭაბუკში, ხან ვიღაცა მეფე იგულისხმეს, ეს რომ ისააკი რატომ არის? ჩვენ ცოტა მოგვიანებით ნახავთ, ეს ტრაპეზი სინამდვილეში არ კი არჩება.
ეს აკიალა არ ალაგდა ეს ტრაპეზი. ისააკი შეგრებულად დახატაებს უკეთხეობა. ცოტა ხანში ეს ტრაპეზი სად გაიშლება? ეს ტრაპეზი გაიშლება ბორიას თასზე, სადაც ისააკს დააწვეს. ეს სუფრა გაშლილია ისააკის დასაწვევად. საკურთხეველზე გაგრძელდება. იქ გაგრძელდება ეს მსახურება, რა მსახურებას აქ დაიწყო აბრაამმა. იქ უნდა აღსულდეს და რანაირად უნდა აღსულდეს. აი ეს ყველაფერი აუცილებელი იყო იმისას, რომ ისააკი უნდა დაწვეს აი ამ ისააკის მსახურება უნდა დაიწყოს აი ამ ძმას რა ქვია. ოდას ისააკი კი უნდა დაიკლას. ისააკმა რაღაცა უფრო მეტი უნდა გვანიშნოს, ვიდრე იმისი უშუალო დაკვლა ხდება ამ საკურთხეველზე. რა არის ეს უფრო მეტი? ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, მაგრამ იქ დავით გარეჯში სატრაპეზოში ამას რო ხატა და აი ამ სუფრას უკავშირებ ისააკის საკურთხეველს, რომელიც აღმართა აბრაამმა, რაღაც ძალიან დიდი იქაკ, ძალიან ღრმა იცი რაღაცა. და მას სატრაპეზოში რო ხატა საკურთხეველში და ექნებოდა საკურთხეველი რა საოცრება იყო, რაღაცა ძალიან ღრმა ცნობა, ძალიან ღრმა გააზრება იყო ეს აქია წმინდა წერილისა და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ჩვენთან ეს ძალიან ზეგუნებრივად ხდებოდა. ახლა მე შეგნებულად შევწყვიტავ თხრობას, თავი არ დასრულებულა, ამ თავში მიგრძელდება თხრობა იმასა სოდომის დაქცევა, აი ამ თავიდან იწყება, მაგრამ უბრალოდ თემატურად გადავდივარ სხვა იმასა და რომ გავჩერდე მიჩენია, შემდეგი ჩვენი შეხვედრა დაეთმობა ასე კი სოდომის დაქცევას, აბრაამის გერარში მისვლას და თუ დაგჩათ რა და თუ საშუალება გვექნა ალბათ ისააკის ქორწინებას, ალბათ თუ ნახოთ ეს წინ და წინ მოგეთ. მადლობა, ჩვენ კითხვა აქვს, კითხვა მოგეთ. აი რა, დავწუთ. ერთი პოზიციონალ კითხვა აქვს. აა, მოგეთ უკაცრავ. ესა ტელეფონი მამალ მიგავთ, ხო? სამება გამოიცხადა არა, სამი ანგელოზი გამოიცხადა, რომელიც სამების სიმბოლოს ერთულობს. სამება გამოიცხადა ასე ნოამბერში. სამება გამოგვეცხადა ნათლისღების დღესასწაულს ეწოდება საეკლესიო ენაზე. განცხადების დღეს თავისთავად გამოცხადება მოხდა სამების იქ. ძე იორდანეში იდგა, მამა სიტყვით წამდა, ხოლო სულიწმიდა წედის სახით გარდამოვიდა. სამება გამოიცხადა ასე ნოამბერში. სამი ანგელოზის სიმბოლოში ჩვენ ვდებთ გამოცხადებას, თუ გვინდა უფალი და ორი მსახური ანგელოზი, ანდა ყოველწმინდა სამის სიმბოლოს დაწყებით. ყველა გამოცხადება სამებისა. ყველა გამოცხადებაში მამა ძის მიერ სულიწმიდა შეეცხადება. ყველა გამოცხადებაში. უბრალოდ ბოდიში საქმეც ეს არის, ხო? ღმერთი არის სამხიფოსი, ჰიპოსტასოვანი. ვერ ვიტყვით რაღაც ამ მომენტში მამა ეცხადება და ძე და სულიწმინდა არ თანამოქმედებს. გამორიცხული ასეთი რამე არ არსებობს. ადამიანი რა გარდაცვალების მერე, ანუ ციკლში გადადის, ვის შეხება? ეგ როგორც აბრამის ამოცხადებიდან რეაგირებს? ასე ვის შეხება, ანუ ღმერთთან პირისპირ წარდგომის შესახებო? ისე მაცხოვარს თავის თავაცხადია ძეში, ძეში მამის სული ძის მიერ სულიწმინდაში მამის წინაშე იქნება წარდგომა, ანუ განჟის ძე ანუ ყველა თელი ის მისა, ხო, თელი ის ჟავრებისა ძესას ნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ აი ამ განკაცებულმა ღმერთმა, ხო, განკაცებულმა ღმერთმა, რომელიც იესო ნაზარეველია და რომელიც ჯვარს ეწოდა, რომელიც მოკვდა და აღიკა, ხო, თელი კაცობრიობა, ბუნება, ხო, ადამიანური ბუნება მიიღო, ჰიპოსტას ხვამი იყო, ხო, აი ამ ბუნებაში თელი კაცობრიობა შემოიკრება, ხო, აი შესაბამისად აი ამის წინაშე მოხდება ეს განჯა, თორე სამართალი, სასწაული, წყალობა მამის არის ძის მიერ სულიწმიდაში, სამივესია. ადამიანი გადასულის მერე ფიქრობს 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 უბრალოდ ჩვენ ვინც მე მიხილა ხო მამასთან არის მაცხოვარი ამბობს ხო мама იხილა ხო რატო იმიტომ რომ мама ჩემშია და მე мамаში ვარ ანუ ჩვენ ღმერთ ანუ ღმერთმა ჩვენ გვიშვილა თავისი ძის იესო ქრისტეს მიერ და თავისი ძის იესო ქრისტეს მიერ გვაქვს ჩვენ ურთიერთობა мамასთან ანუ ძეში გვაქვს ჩვენ ეს ისაგესმით, აი სამება ძალიან რთული მომენტია სამისოთ აღსაქმელად, რომ მე როდესაც ძესთან ურთიერთობ და ძის მიმართ ლოცულობ, ხო, ეს არნიშნავს, რომ დანარჩენი ორი ჰიპოსტასი ჩვენთვის არის გონება მიუქცეველი და დანარჩენი ორი ჰიპოსტასი ამ შემთხვევაში არ ერთვება იმაში. ყოველთვის ღმერთსო ვამბობ, იგულისხმება мама ძის მიერ სულიწმინდაში. აი ეს ოქროს ფორმულა უნდა დავიმახსოვროთ აუცილებლად. სხვა განმარტება ამას არ აქვს. ყველა გამოცხადება ხდება ყოვლადწმინდა სამებისა, მაგრამ ყოვლადწმინდა სამებაში აი ძის ჰიპოსტასი არის, რომელსაც აქვს თავის სულის ძის ჰიპოსტასი არის, რომლის მიერაც ხდება ურთიერთობა სულიწმინდაში, რა ვიცი, მეც ვერ ხსნი ნამდვილად რა. ამიტომ
ას ჩამატება აბრაამის სახელში ამ დროს არ ჩვენთან არის აი ქალის ებრაულში არის აი ხუთიანით აი აიმაშება ხუთიანი ციფრი აქვს თემატრია ხო ხო და ანუ ას ჩამატება ნიშნავს მრავალშვილიანობას აბრაამი ვა აბრაამი ხდება გაბრაულ თუ მრავალთა ერთა მრავალთა მამობას მრავალთა მამობას ანუ მაღალი мама იყო ანუ ძლიერ დიდი мама და ახლა არის მრავალთა мама და сараისდან ის მოშორება და სარას დატოვა მებრძოლი მებრძოლია წინაში და ხალბატონია შემდგომში ანუ ეს ხალბატონი რატო ნუმერე ნახავთ ხო მართლა ზე შეეძინება და მე წინა ლექციები გამოტოვე ორი და აგარის ბედი ამ ეტაპზე საერთოდ გამკრალია როგორც ასე გამოჩნდება ცოტახაში შემდეგ ცოტახაში გამოჩნდება თუმცა მანამდეც გამოჩნდა. არ, მანამდე გამოჩნდა როგორც საერთოდ ის მანამდე გამოჩნდა. ხო, ის მელი გააჩნდა და რაღაცა შესავალივით იყო ის შოუს საბაბობა და ის შოუ თანხმობლობა რაც შეიძლება ორივესთან ერთად არსებობდეს, ანუ რაღაც ჩვენამაც მე დაუკვირდებით რომ ხელისაგან შობილი და აზნაურის საგან შობილი პავლე მოციქული და ასეც მიუთითებს რომ აბრაამ გააკეთებს ამას. ვაი, ცენტრის დიდი აღმოჩენა ადრეულ ლექციაში რომ ეს არის სამება არის არანგელოზები სიმბოლო არის კი სიმბოლოში ჩავსვით კი ბატონო მაგრამ ეგზეგეტიკის ნაწილი ამბობს რომ იმ სამში ერთი მაცხოვარი და ორი ერთი მაცხოვარი და ორი მსახურია და ანუ სხვა ეგზეგეტიკა ქრისტიანებს არ აქვს ანუ არის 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 ანუ სამი ყოლა წინა სამება ან მაცხოვარი და ორი მსახურია და რომელი დომინირებს არა ანუ ერთი მეორე, ერთი ანტიოქიურია, მეორე აი ვერი მასაქსანდრე. ხო, ვერი მასისაო რა. ანუ და არის ციხალა ფულს პლატგონები, როდესაც აი ანდრია რუბლევის, ღირსი ანდრია რუბლევის სამების ხაც უყურებ, ხო? აქ უნდა თქვა რომ ეს არის ყოველწინა სამების ხატი. იმიტომ რომ ეს სიმბოლოები აქ ჩადებული, მოჩადა გათავდა, ხო? მაგრამ როდესაც სიტყვაზე ვთქვათ, ანუ სამი ანგელოზი როგორც ტრაპესთან გამოისახება, ყველგან ყოველწინა სამების ხატად არის აღწერილი. და მეორე გაცინებაც ესეც არ მოჩენა ჩემთვის. მე ეგ დამცინული გაცინება მაგრამ და ეგეც არ არის. არ სარას გაცინებაც არის ფის მოშიში. არა, მე შეცუდოთ ხო არ სარას გაცინება ეს არის ურწმუნო ნაკლებ ურწმუნოა. მაგის თქმა. კი, შეიძლება ოი, მე უკაცრავად თუ კარგად ვერ თქვი მაპატიეთ ეს кайია კითხვა რომ დაესო თუ რაღაც გაუგებრო თქვი. მეორე სარას გაცინება. მეორე 19 წლის ვარ ხო როგორ გამა. არა სარას გაცინება ხო და სარას გაცინება ეს ბოლომდე არის ნაკლებ ურწმუნოების რა. კი ეს ცალსახად. და არის ჯე. ხო, მაგრამ არა არის ჯება, არის ჯება იმდენად რამდენადაც როგორ არის ეს ფთხორსები ამბროს მედიონელი ამბობს. ეს იყო იმ ადამიანური სისუსტის გამოვლინება, რომელიც რომელსაც სარა ვერანაირზე გადააბიჭებდა. ხო, მაგრამ ადამიანური სისუსტისთვის მუნჯდება ხო გადამწერი. სეპტუაგინტაში და ელოდება. კი. ზვიმეანი, ხო? კი, როგორ არის, მაგრამ როგორ არის ცე ეს რა ქვია? აი სარა. მასარეპატიო. აუ, სარა როა, სარა მაიცხო. მერე ნახავთ რომ სარა რა არის. სხვათაშორის სარა არის ერთადერთი ქალი წმინდა წერილში, ერთადერთი ქალი, რომელიც გარდაცვალების ასაკი ვიცით. აი არცერთი სარა ვიცით რა, აი ყურადღებაც და სარა ესეთი განსაკუთრებულობა, რომ აი მოსასხო შეძლო არ და აი მე. და რანჯის პრესკას მაგიტო ხო არ არის მასეთი, რომ სარას ნიშნულობა არის ისა. როგორ? სარას ნიშნულობა არის ის და ამიტომ ვისაკი ხატები. ვერ გეტყვი, ასე აკუთხით არ მიფიქრია. მე უბრალოდ ძალიან საინტერესო რომ აი ეს აბრაამა ვის წინაშე მსახურებს, ხო? მსახურებს გამოცხადებას, ხო? ამ გამოცხადებას ისააკთან ერთად მსახურობს. მაგრამ მამათა მონასტერზე, ხო? მამათა მონასტერზე. ესე იგი სული ხო და ხო მაგრამ ეს მამრეობა ხო გასაგებია, მაგრამ ეგ მონასტერში კი გასაგებია, ეგეც ეგ დეტალიც არის, მაგრამ ამიტომ აქ უფრო ეს აზრი უნდა იყოს, რომ ეს ტრაპეზი აბრაამმა და ისააკმა გააგრძელა მორიას მთაზე. ესაა დანახული, ეს არის ძალიან ღრმა ხედვა რა აი ამ ტრაპეზის. შეიძლება არ არის. მაგრამ ეს თვითონ ეს გამბედაობა რომ ახალგაზრდა ჭაბუკი ანუ სარა კი არ დაეხატათ, ისააკი დაეხატათ, ნუ ეს ჯე და პონი არ არის ყოველ შემთხვევაში რა. მარტო ჩვენთან არის საოცრება. არის კი ბოდიშ მამა მე ეკითხებისთვის მაგრამ მე ეს არ ვიცოდი მეგონა როგორ წავა როგორია რაღაცა ეს არის კი ეგზეგეტიკაში სადმე წმინდა ლამობრივი განმარტება რომელიც ცალსახად
უჭერს თვარს იმ დიას რო აბრამა იწოდა როუფალს ეგებებო და თაგეთი რამე არის თაგეთი არა რამდენიმე საახს ეგ როგორ არა კაცო რამდენიმე საახს როგორ არა რომ ნუ ახაც ასთა სხვა ასთა სხვადასხვა მაგრამ ეს არ არის ცალსახა ეკლესია არა მომერ ძალიან ცოტანი არის ეს ანუ მაქსიმალურად ხო რა აი როგორ მეტი ამბობს რა ხო წერძუ ასრია ეს მის აი მაგალითად როგორც ირინეოს ლეონელს აქვს ერთი ირინეოს ლეონელი მაგსანდება რომელიც აბრამის კაცინებაშიც მცირად მოწუნეობას ხედავს აი ყველა ამბობს რომ ეს არის ყოველდღიური მოწუნება მაგრამ ერთი ამბობს რომ იყო აი ამდენად მცირია და ამდენად უმნიშვნელო რა ანუ ჩვენ ხო ასე მე მაინც დასვაკეთებ ისე რომ თავის თავად ხედავ ცოტა რთულია როდესაც თქვათ ქრისტიანული ეგზეგეტი გასაუბრობ შენი აზრი მასაკ რაფიშირება გააკეთო მაგრამ მე მაინც ასე ვაკეთებ აქცენტს აი პავლე მოც 60 კილო მოწურების იქიდან მოვდივარ გესმის აი პავლე ამბობდა თვითონ ამბავს ამას რომ აბრამ არიწოდა და ჩემთვის ეს საანტო ეგზეგეტიკა ანუ განმარტება ნიშნავს ასთა სხვადასხვაობას უშვებს მაგრამ როგორ არა თავისთავად ხარ თუ მაინდავაი მინდა მოციქულებთან აი არასდროს ქრისტიანული აზრი არასდროს თვინიერ დოგმატური მშენებლობისა და თვინიერ დოგმატიზმი ღმარაც არის, ანუ გამოცხადებითი ჭეშმარიტების დადასტურების მიღმარაც არის. ხო? ის არა ქვია, არასდროს არ ყოფილა, არასდროს არ ყოფილა, ან აზრის დევნელიან და მუქარით რომ შეხვან, აი, უბრალოდ ქრისტიანული ლიტერატურა აღარ არსებობს. გამორიცხული. მე მეცაც კითხვით, ა თავის დროზე თქვი და კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა. ბიბლიაში უცელია რომ ძენი ღვთისანი შედიოდნენ ადამიანის ასულებთან. აი, მეგობრებო, აი აი ბართმადიდებული საკაპადონის მოკაშკაშე ვარსკვლავებს აქვს აი ფეხი წამოკრული და რაღაცა ისეთი ეგზეგეტიკა დაწერილი ამასთან დაკავშირებით რომელიც აი იმის საქმეა კაბალური მისტიკაზე შოსვერტის რა აი პირდაპირ გეუბნებით ამას რა მე მოგვიანო ნიკელმა მამებმა უკვე ეს ყველაფერი იმასაკენს შემოსეს ქრისტიანულ იმაში და ეს მოხდეს თორე მანამდე ნუ საოცრებს ნუ აი როგორ შეიძლება როგორ შეიძლება მათთან დაკავშირებით აზრი მაინც დაუშვათ წმინდა წერილს აკეთებს წმინდა წერილში ცურავდა როგორ თავის ზღვაშია, ხო? მაინც ეგეთი რაღაცა თქო, ანუ ამისგან ვერ იქნება ვერავინ დასულ და არასდროს ეკლესია, არასდროს ეკლესია ამას არ დაძდებდა და ამას არ დევნიდა და ახლა დღეს არის, ხო? თუ რაღაცა შენი აზრი თქვი, თუ რაღაცა შენი აზრი ახლა შენი აზრი იმას კანდა ეფუძნებოდა შენ ახირებას, მაგრამ თუ შენი ანალიზი გააკეთე, ხო? შეიძლება შეგჭამო. თუ რაღაცა ციტატა არ მოიწარე და თუ რაღაც არის მასაკე, ასეთი ის არ ქვია, ასეთი დაკაბალებული და ასეთი შებოჭილი ეკლესია არასოს არ ყოფილა კაცო. როგორ შეიძლება თვალების ბრიალით რო გიყურებენ და ჟანაბა ამას მომო, რომელიც მინდა мама ამობდა, თუ ზუსტად ამას არ ამობდა, ამ აზრზე იდგა. აი ეს აზრი მოდიოდა. თავისთავად ხარდი. აი ხა სწავლობდით იქ ჩვენ პროფესორთან 19 საუკუნეში აღარა იყო ორი დიდი წმინდა მამის ეგნატე გრანჩანინოვის და თეოფან ზატორნიკის კამათი ისეთ ფუნდამენტალურ რაღაცაზე რაც არის სულს დუშა აქვს თუ არა წელესნას ანუ სხეულებრივი თვისებები ნივთიერების და ნივთიერების თვისებები და ერთი ამბობდა რომ არა და ეგნატე გონი ამბობდა რომ კი სამშვილოზეა ხო საუბარი? ტონკაა წინესნეს, ხო? ანუ ნატიფესვის და ორივე წმინდანია, დასჯენ თავის აზზე, დიდი პოლემიკა აქვს. კი. მიმოწე რა აქვს და ორივე წმინდანია. თავის თავოცავი. ანუ ეკლესია რას ამობს ამ შემთხვევაში, რომ ეს შენ ესეთული დოგმის გარეს დარგადი ხარ, ესმის თითქოს აი დოგმა ხარ ხედი. შენ წარმოგენაში რა წელესნეს თუ სამშვილოს უნდა კონდეს, ხო? მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კონდეს. არა, სამშვილოს რაღაც აზრით, ხო? აი, როგორ გითხრა? არა დუხ. სამ დუხის ყვა. წელა, დუშა, იდუხ. აი, სამშვილოსი მაინც ისე გვა. ცხეული, სული და სამშვილო. სამშვილოს დაკლებათ ამბობთ. სამშვილოს ვარჯი არასდროს არ ამბობთ. ამბობთ ხოლმე სულში გულისხმობთ მაინც. ხო. ხო, დაიც მითხოთა მეთქვა რომ აი არ ეხება, აი დოგმა რა. ქრისტიანულ ეკლესიას რა დოგმა აქვს? დოგმა აქვს თეოლოგიური და დოგმა ქრისტოლოგიური, ხო? და აქედან გამომდინარე თქვა დოგმა ქალწულის შესახებ, დოგმა ეკლესიის, მაგრამ ყველაფერი ეს ეფუძნება თეოლოგიას და ქრისტოლოგიას, ხო? სხვა დოგმა არ არსებობს. და არა აქვს არავის უფლება თუ აი ამას ეხდობები და ამას უნდა დაეხოთ. ამის მიღმა სიკვდილია, ხო? ანუ განათლებული მამები ამ ბოდიში არგონისტის ვილუფტს ნახავთ ხედავთ თავის თავს და ამ ბრუხტის შიგნით თავისუფლები არის
და გაუნათლებელი თქვათ აი ინცენტუალებს გიბრიალებს. იმას ისინი ვაფშე ვერ ხედავს იმას რა. და უფრო რა ბიჭო ვიღონა საქტო ანუ სული არ ესმის გასვისა ქრისტიანობის სული არის, იმიტომ რომ დოგმა არის საზღვარი, რომლის შიგნით შეგიძლია მოაზროვნოს მოაზროვნე ხალხს და იყოს ეკლესიისგან და ხდები ლიბერალები. ლევან არ შეიძლება აზრი ორი კვირის უკან ხა ბოდიშ ეს იწერება, მაგრამ თუ საჭირო გაუშვათ კიდევ არანაირი ორი თუ სამი არა თუ დავტომაც თუ ორი სამი კვირის უკან ერთი ახალგაზრდა გოგო მოვიდა რა, აი ვიცი აქედან მოვიდა სამხატვრო შეკითხულ მოვიდა ეს გოგო და პირდაპირ მითხრა მადლობა და რას მეუბნებით მე კიდე შემაშინეს ეკლესიაში, აი პირდაპირ მითხრა რა გოგო შემაშინეს ეკლესიაში რითი შეგაშინეს მე აღმოჩნდა აი ამით და მე მადლობა ღმერთსა გასაგები ახლა გავიგეო და ახლა ვიცი რომ ნაბიბრუნდა ახლა გავიგეო რა შეიძლება გესმის აი ახლა არ მითხრა ამაზე გაგწელება ყველა ვიცი.